საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ღია ეთერში. წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებსა და თემებს. დღეს ჩვენი სტუმარია ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შალვა ნათელაშვილი. ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს მომავალი საპრეზიდენტო არჩევნებისა და ქვეყანაში მიმდინარე პროცესების შესახებ. გადაცემის მომდევნო ნაწილში ციხეში პატიმრების სამების ამსახველი კადრების ისტორია ღია ეთერში ვლადიმერ ბედუკაძე და ყოფილი პატიმრები. ამის შემდეგ კი ადამიანი, რომელმაც ბედუკაძისგან ვიდეომასალა 2011 წლის სექტემბერში მიიღო. საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი ლომია ციხის კადრების ისტორიის დეტალებს მოყვება. ახლა კი ჩვენი ინტერაქტივის შესახებ. უნდა გათავისუფლებულიყო თუ არა ვლადიმერ ბედუკაძე სისხლის სამართლის პასუხისგებლობისგან. ყველა სატელეფონო ზარი უფასოა, ინტერაქტივი გადაცემის დასრულებამდე გრძელდება. ასევე იაქტიურეთ გადაცემის Facebook-ის გვერდზე და თქვენი მოსაზრებები ღია ეთერში მოხვდება. დღევანდელ გადაცემაში ტრადიციულად აქტიურად ჩაერთობა ჩვენი აუდიტორია. ახლა კი ვიწყებთ საუბარს ჩვენს პირველ სტუმართან. საღამო მშვიდობისა, ბატონ შალვა. გამარჯობა. მადლობა გადაცემაში მოგზანებისთვის. მოდი დავიწყოთ ჩვენი საუბარი მომავალი საპრეზიდენტო არჩევნებით, სადაც თქვენ ხართ ერთ-ერთი კანდიდატი. როგორ აფასებთ თქვენ შანსებს? მოდი აქედან დავიწყოთ საუბარი. თქვენ მოუწოდეთ დანარჩენ კანდიდატებს, რომ მათ მოხსნათ თავიანთი კანდიდატურა. ეს ალბათ ნაკლებ სავარაუდოა, მაგრამ თქვენი შანსების შესახებ თქვენ თავად რა შეგიძლიათ გითხრათ? შანსებს რო ცუდად ვაფასებ და რა თქმა უნდა ჩემი კანდიდატურა არ იქნებოდა ამ ჩამონათვალში. პეტრე პავლობა დღეს რაც მინდა სული და გულით მოგილოცოთ ყველას, სულიად საქართველოს. თავისთავად ხადია რომ ადამიანს უნდა სულ კარგი რამ თქვას, კაი პროგნოზები გააკეთოს, სასიამოვნო პერსპექტივებს გაუსვას ხაზი და არც მე ვარ გამონაკლისი მიუხედავად პოლიტიკოსობის და პრეზიდენტობის კანდიდატობისა. მაგრამ აი რომ მოვდიოდი აქ და ვემზადებოდი წამოსასრულად, იმდენ უარყოფით ინფორმაცია დაგვრულდა რომ მე თვითონ დავიმუხტე არც თუმთლა დადებითად. თუნდაც ის რომ აი ამ გახურებულ სიცხეებსა და დასვენების სეზონზე თბილისიდან ბათუმში მატარებელი 26 ლარის ნაცვლად დღეს გახდა 40 ლარი. თუმდაც ის რომ ბორჯომიდან ნაბეღლავი ოქტომბრიდან გასამაგდება ფასი მიღებული კანონ პროექტების შესაბამისად. თუმდაც ის რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი ციркуლარის თანახმად ბინიდან გამოსახლებულთა რაოდენობა კატასტროფულად გაიზრდება. ადრე იყო ინსტრუქცია რომ თუ მიდიოდა განხილვა სასამართლოსიან გამოძიების პროცესის დროს ვერ გამოასახლებდი ადამიანს ბინიდან. აი საბინაო და სამოქალაქო დავებს რაც შეეხება და თაღლითობებს და სხვადასხვა. დღეს შეიტანეს შესწორება იმ ციркуლარში და ამის თანახმად შეიძლება ნებისმიერ დროს გამოაძევონ ადამიანი თავის საცხოვრისიდან და ეს რაოდენობა საკმაოდ დიდია საქართველოში ისედაც ხო მოგეხსენებათ. ეხლა როგორ დადგები კარხასიაძე, როდესაც ჩვენი ინიციატივი დაწყებული ლილოს რევოლუცია საკასო აპარატების წინამდე ყოველას გახსოვთ ალბათ, რომელმაც კინაღამ წალეკა სააკაშვილის ხელისუფლება და რა დროსაც მან პირველად გამოიყენა დამსჯელი ძალა და მიტინგის დაშლის და რუსთაველის გახსნის ჩოული მეთოდები, რამაც შემდგომში სხვა განვითარება ფოვა, ხო? აი ამ საკასო აპარატების თაობაზე ისევ მოხდა გადავადება მისი ყოფნა არ ყოფნის პრობლემისა. ასე სააკაშვილმაც გადაავადა და დღემდე გადავადებული იყო ეს საკითხი. ერთხელ და სამუდამოდ უთხრათ ამ ჩვენს გაჭირებულ ხალხს, რომლებიც გაჭირებამ გააქცია ქუჩაში და ბაზარში და მაღაზიაში. მეგობრებო, საკასო აპარატი ინდივიდუალურ მოაჭრებზე, ვინც არ იყენებს დაქირავებულ შრომას, დამთავრებული არ გექნებათ. ეს მაინც გააკეთოს ბატონმა ივანიშვილმა, რომელსაც უდიდესი მხარდაჭერა ჰქონდა ჩვენი საშუალო და წვრილი ბურჟუაზიისგან, ასე რომ ვთქვათ, პოლიტიკური კონტექსტებით, მოვაჭრეებისგან, ბაზრებისგან არც ეს არის გაკეთებული. შესაბამისად, მე რა თქმა უნდა არ მაქვს ის ინფორმაციები, რომლითაც დიდ სიამოვნებას მივაღებიებდი აუდიტორიას და რომ იყოს რამე დამერჩილება. ბატონ შალვა, სოციალურ საკითხებზე მე მინდა ოდნავ მოგვიანებით კითხოთ, მაგრამ ჩემ შეკითხვას რომ დაუბრუნდეთ საპრეზიდენტო. ეს არის პოლიტიკური საკითხი. ადამიანებს რომელსაც არ აქვთ არსებობის საშუალება, მაგრამ ვერც დიდ პოლიტიკას უნდა ელოდებოდე, ვერც დიდ პოლიტიკური მიღწევებსა და გადაწყვეტილებებს და არც ის ქვეყანა არ განვითარდება, როდესაც ჩვენს საოცნებო დასავლეთსა და ამერიკაში და ევროპაში და თუნდაც აღმოსავლეთ აზიაში, იგივე იაპონია თუ სინგაპურები თუ ფილიპინები მოწესრიგდა სოციალური გარემო, როდესაც ადამიანებს ადამიანური სამსახური, პენსია, დახმარება, კომპენსაცია, ჯანდაცვის გარანტიები, განათლების გარანტიები მიეცათ, მერე დაიწყო იქ განვითარება, მათ შორის დემოკრატია. კი ბატონო, მათ შორის კანონიერ მარჩევნებმა, სამართლიან მარჩევნებმა. ვისაუბროთ ამაზე, ცოტა უფრო მოგვიანებით. მოდით ახლა დაუბრუნდეთ ჩემ შეკითხვას, რაც მე დაგისვით. ერთხელ უკვე ეს არის საპრეზიდენტო არჩევნები მომავალი. რას ელოდებით ამ არჩევნებისგან?
საპრეზიდენტო არჩევნებში ველოდები შალვა ნათელაშვილის პრეზიდენტად არჩევას. სხვას არაფერს. რის შემდეგაც ჩვენ დავიბრუნებთ წართმეულ საქართველოს. ჩვენ დავიბრუნებთ წართმეულ უფლებებს. დავიბრუნებთ წართმეულ სოციალურ გარანტიებს. დავიბრუნებთ დაკარგულ ტერიტორიებს. დავიბრუნებთ საქართველოსდან გაქცეული მილიონობით ჩვენ ჯიშიან თანამემამულეს. დავიბრუნებთ სამთავრობო კაბინეტებს. დავიბრუნებთ პარლამენტს. დავიბრუნებთ ადგილობრივ ხელისუფლებას. და ეს მოხდება არა იმიტომ, რომ შალვა ნათელაშვილი არის გამორჩეული, თქვენზე რაღაცით უკეთესი, თვითონ თქვენგანზე და გმირი. არა, ის არის თქვენი მონამორჩილი, თქვენი ინტერესების მსახური პოლიტიკაში მოსვლის დღიდან. და მანამდეც სხვათა შორის არა პოლიტიკაში მოვიდოდ. ბატონ შალბა, ხალხის მსახურებაზე უდიდესი თანამდებობა არ შეიძლება არსებობდეს ადამიანისთვის, მით უფრო პოლიტიკოსისთვის. ახლა მე გულახდილად გეტყვით. მას შემდეგ, რაც ცნობილი სტადიონის შეკრების დროს ალბათ ბევრი თქვენგანი ესწრებოდა, ხო? მთელი სტადიონი მე შემხვდა ფეხზე ამდგარი ტაშით, ხო? ეს არის შემთთვის ყველაზე დიდი მიღწევა პოლიტიკაში. მე მეტი პირადად არაფერი არ მინდა. იმიტომ რომ ეს შეიძლება არც განმეორდეს, 100-ჯერ დავიბადო კიდე ღმერთმაკრას, 1000-ჯერ მოვიდე პოლიტიკაში, მაგრამ ის სიყვარული რაც იქ იყო ამობქვეული, ჩემს მიმართ. ეს არის ყველაზე დიდი თანამდებობა, ყველაზე დიდი პრეზიდენტობა. ეს არის ყველაზე დიდი მიღწევა ნებისმიერი ადამიანის ცხოვრებაში და მე მარტო ამიტომ ვარ ვაქში ჩემს ხალხთან, ჩემს საქართველოსთან, ჩემს თბილისთან, რომ ის ტაში და ის ფეხზე ადგომა გაგიმართლოს. ბატონ შალვა, რას ფიქრობთ კონკურენტებზე? მოდი დავიწყოთ ქართული ოცნების კანდიდატით. ეხლა იცით რა არის ჩემგან კონკურენტების კრიტიკა? არ იქნება დამაჯერებელი, იმიტომ რომ კონკურენცია ნიშნავს ურთიერთ ოპონირებას, ზოგჯერ გადაჭარბებულსაც, სამწუხაროდ არც თუ იშვიათად მთლად ზრდილობის ფორმატში არ მჯდომს. ამდენად მე შემიძლია ზოგადად გიპასუხოთ იმ თქვენს ძალიან ასე თქვა ჟურნალისტურ და აქტუალურ კითხვაზე, რომელიც ამ წუთში დასვიდა, თქვენი ინტერესით ჩემთვის სრულიად გასაგებია, რომ რა შეიძლება მეტაც უნდა ასე თქვა წავეკიდოთ ერთმანეთს ოპონენტები და მე ყურებადი იქნება გადაცემების და ტელევიზიების. ასე ამ თემსოფლოში გამონაკლისი თქვენ ვერ იქნებით. პირველი დავიწყოთ იქედან, რომ პრემიერ ივანიშვილის მოსვლის შემდეგ ცენზურა დაწესებული თქვენს მონომოქჩილზე და ლეიბორისტულ პარტიაზე სააკაშვილის დროს არ შეცვლილა. ჩვენ ისევ არ შეგხვდებით, ჩვენ ისევ 6 საათის შემდეგ პრაიმ ტაიმში არავართ. რო გავაკეთოთ, თქვათ აღმოჩენა გამოიგონოთ ღმერთმაკნას კიბოსამალი, ან შიციის განკურნების საშუალება 6 საათის შემდეგ პრაიმ ტაიმში ხართ ახლა. 6 საათის შემდეგ ერთ წუთი გეტყვით. ახლა თქვენზე რო იყოს დამოკიდებული, წეღანაც გითხარით, რომ ყოველკვირა მომიწევდით. მე ვიცი, აქ რა ძალები მუშაობენ, რა დირიჟორის ჯადოსნური ჯოხი აწეული, ნინო შუბლაძეს დაამთავრებინა ივანიშვილმა ეს ივლისის დასაწყისში ток-შოუ, რომ ნათელაშვილი არ დავანახოთო. ეხლა იცის, რომ ჩვენს გარდა და ჩემს გარდა მას სიმართლეს ვერავინ ვერ ეტყვის და ბუნებრივი არ შემოვნებს, მაგრამ ის რო იყოს კერძო პირი, როცა ის ჩაულებრივ ბიზნესში იყო და მილიარდელობდა და იჯდა თავის რეზიდენციაში, რა თქმა უნდა, მის თაობაზე ჩვენს ლექსიკაში იყო ძალიან ცირე რა მას საერთოდ არაფერი, მაგრამ დღეს მას საქართველოს მანდო თავისი ბედი. მას ჩვენმა ხალხმა საკუთარი გული ამოუღო და უწინა და სიყვარული უწინა და ის მარტო არ იყო ბიულეტინი. ეხლა ასე კი არ არის, რომ ეხლა ხალხმა იქ ანგარებით გავარდა და მისახმა, არა, ხალხს ეგონა, რომ ეს კაცი მთლიანად დაიხარჯებოდა. ეს კაცი საკუთარ ქონებას მოაკლებდა და ბიუჯეტს გადასცემდა, სოციალურ დახმარებებში გაუშვებდა, სტრატეგიულ მიმართულებებს მოახმარდა, ქარხნის ფაბრიკებს ააშენებდა, არა და დღეს ქარხნები და ფაბრიკები შენდება ერთ კვირაში, ასაწყობი პანელებია, შემოდი ჩარხები და უცბად იხსნება სამუშაო ადგილები. ეს არ არის ჩემი გამოგონება და 21 საუკუნის სტამპი აღნიშნული სტრაფი ტექნოლოგიები, ხო? მაგრამ ამან რა გააკეთა? ამან დაიწყო საკუთარი ბიზნესის მიხედვა. ნახეთ სტატისტიკა, ბატონო, ხო, ესე იგი, როდესაც დაჯამდა შესაბამისი ორგანოებიდან მომგებიანი კომპანიები, მილიარდი მოგება ნახეს მისმა კომპანიებმა, ლუკოილმა, კარფურმა, ის ფარმადეპომ, სამშენებლო კომპანიები რაც აქვს, მილიარდი მოგება ნახეს და დანარჩენი ყველა კომპანია ან წაგებაზია, ან გაკოტრდა, ან სამუშაო ადგილები შემცირდა. დაიხურა მე, იხურება მეგალაინი, იხურება პოპული, იხურება აი სავაჭრო ადგილები, პატარა მაღაზიები და ისინი იკეტება და იმაზე არიან, რა ქვია, გამოგვთ ხუთ ლარად რაღაცა პროდუქცია, როგორი მოიცილონ და წავიდნენ და დაემშვიდობონ ამ ეკონომიკურ სივრცეს და ამ დროს აშენებს უზარმაზარ კარფურს აეროპორტთან.
ბატონი ივანიშვილი აშენებს კარფურის უზარმაზარ ფილიალს ერევანში. Კარგით რა, აღარ არის ნამუსი ხალხო? ეხლა კარფურის აშენება საჭირო აეროპორტის გზაზე რო ლილო გაკოტრდეს? Რო იქ მომუშავე ადამიანებმა დაკარგონ სამსახური და წავიდნენ მერე იმის რა ქვია სირიის და თურქეთის და იმის საუდის არაბეთის გზებზე. ეს არის ბოროტად გამოყენება ხალხის ნდობის, ძალაუფლების, თანამდებობის და მე რო ეს არ თქვა, მაშინ გასკდება გული და არ შემიძლია, მე ამას ვერავითარ. იქო ჩემი ძმა იყოს, ჩემი შვილი რო იყოს, ხო? ჩემი პიროვნულად საყვარელი ადამიანი რო იყოს, მე ისევ აი ამ ტექსტით გამოვიდოდი, როცა დავინახავდი, რომ მან ხალხის ნდობა არამარტო არ გამართლა, არამედ ბოროტად გამოიყენა. ეხლა საქართველოში მდიდრდება მარტო ვინ? მე გეტყვი თქვენ, კახი კალაძე. და არავინ თქვას, რომ მან თავისი ბურთი და ფეხებით იშოვა მილიონები. შოვნა ზოგჯერ უფრო იოლია, ვიდრე მისი დაპროცენტება და ჩადება და დაცვა და გამრავლება. მთელი ენერგეტიკა საქართველოსი კახი კალაძე საჩუქა, ჯერ კიდევ სააკაშვილმა და ნოღაიდელმა, ხალხო. ეს გადაუფორმა ბოლოს ივანიშვილმა სამუდამო და მინისტრი გახდა, ინტერესთა შეუთავსებლობაა. ეხლა ბრაზილიაში რო პელე დაენიშნათ ბრაზილიის ენერგეტიკის მინისტრად, 15 რევოლუცია მოხდებოდა, აღშფოთებული ბრაზილიელები გამოვიდნენ ქუჩაში. აგერ ხო ხედავ, რა ხდება ერთი კვირის წინ ბუენოს აირესიდან დაიწყო, მაგრამ მე ეჭქვა ეხმარა მთავრობამ და გაასწორა საპასო. ბრაზილიის მე რიო და ჟანიეროში ტროლეიბუსის და ავტობუსის ფასის გაზდის გამო დაიქცა იქაურობა, დაანგრიეს ყველაფერი. ვინ მოითმენდა იმას, რომ ესეთი გაუცნობიერებელი, ასეთი ის რა ქვია, სააკაშვილის მთელი მთავრობა არის გადმოსული ოცნებაში. ვარდების რევოლუციის სათავეებში ვინ იდგა ხალხო? ეხლა ვახო პატარა შეიძლება აღარც ახსოვდეს და ბევრი პატარა ეხლა გასაკეთ ახალგაზრდობა შესანიშნავი, აქაც ამ შენობებს ამ სტუდიას და აუდიტორიას ვინ იდგა ვარდების რევოლუციის სათავეში? სააკაშვილი, ბურჯანაძე, ბატონი ივანიშვილი როგორც ფინანსური სპონსორი, რაც თვითონ დაადასტურა, ძიძიგური, დავითაშვილი, ხიდაშელი, უსუფაშვილი, სად არის ეს ხალხი ხალხო? ეს ხალხი არის იქ ეხლა ივანიშვილთან, რომ რამენაირად ნათელაშვილი არ მოვიდეს ხელისუფლებაში და არ წაართოს ის რაც ხალხს აართოს და არ დაუბრუნოს უკან, აი ეს არის მათი ოცნება. ბატონ შავა, ბატონ შავა, მე არ ვამბობ ამას არც ხუმრობით, არც თქვათ იმისათვის, რომ სკანდალი ავტეხო და ვიღაცა შეუძლებელი დავაჯერო. ეს არის ფაქტი. მათ არ უნდათ ახალი ძალის მოსვლა, სახალხო ფიგურების მოსვლა მთავრობაში, იმიტომ რომ შესანიშნავად არიან, იცვლიან პასპორტებს, იცვლიან სახელწოდებას, იცვლიან ბლოკებს, ალიანსებს, პარტიებს, მაგრამ სახე და სული რჩებათ იგივე. აბა ეხლა ბატონ შავა, მაბატეთ ეს პასაჟი დავამთავრებინათ, ჩვენ მოვაწერეთ ხელი ყველა პარტია, მათ შორის აი ვინც ახლა ოცნებაშია, მიმართვას გაეროს გენერალურ მდივანზე. სამი წლის უკან თუ გახსოვთ ჩვენი ინიციატივა იყო, სადაც მოითხოვდით აი ამ საარჩევნო გარანტიების გასწორებას. ახლა ხوار შეიძლება რომ 10 კაცი ყავდეს ხელისუფლებას და მე ერთიც არ ყავდეს საარჩევნო კომიტეტში და ეს საარჩევნო მიიღოს კანონიერი. ხوار შეიძლება რომ მარგოლაშვილს ჰქონდეს 7 მილიარდიანი რესურსი საპრეზიდენტო არჩევნებში და მე ის ოფისის შესანახი ჩემი დანაგებლების ფული ჩაომართოს, ხო? ეს ცნობილია, ხო? და ამას ვითხოვდი ჯერ კიდევ სამი წლის წინ და მოაწერა ხელი მათ შორის უსუფაშვილმა და მათ შორის თელმა რესპუბლიკ გურმა პარტიამ და ნუ ფაქტურად ივანიშვილი არის რესპუბლიკური პარტიის ლიდერი. ის არ არის არანაირი ოცნების ლიდერი. ეს არის აი მაგ გაგების კაცია, მაგ ფილოსოფიის კაცია, რასაც ისინი აკეთებდნენ წლების განმავლობაში. ეს არის ეკლესიის წინამდებ ბრძოლა, სხვადასხვა სექტების სახალისება, სექსუალური უმცირესობების გამოჩენება რუსთაველის პროსპექტზე პირდაპირ. ეს არის რესპუბლიკელების მარგველაშვილის და ივანიშვილის იდეა, ნეოლიბერალური იდეა, რომ რამენაირად ამით თურმე საქართველოს თქვენ ის ერთხელ დაასახელეთ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად, შესთავაზეთ. ხო და მოაწერა ხელი ოსუფაშვილმა, მოაწერა ხელი ამ მიმართვას და გუშინ გამოდის და აცხადებს, რომ თამაშის წესებიო, ანუ საარჩევნო კანონიო, ოქტომბრამდე ვერ მოესწრება, ვერ შეიცვლებაო და ეს დარჩება ძალაში. რა დარჩება ძალაში? ბატონ შალო, ამ მრჩეველთა რაოდენობა არ ვიცით, ამ მრჩეველთა ვინაობა არ ვიცით. 3 მილიონი თქვენ ადრე დაასახელეთ ბიძინა ივანიშვილი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად, დაასახელეთ თქვენ ის ადრე. ახლა კი აკრიტიკებს. კი, ამ კითხვას მე ველოდი და არ გაურბიორ მასზე პასუხის გაცემას. პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად ბატონ ივანიშვილი ჩვენ დავასახელეთ ძალიან საბედისწერო ჟამს 2007 წლის ცნობილი მოვლენებისა და დარბევების შემდგომ, როდესაც სააკაშვილი გადადგა აი ამ ხალხის ზიაღმატებული ენერგიის წყალობით, რომელიც თავის ჭკუი დაარბია, მაგრამ იცოდა ხალხის რისხვა რას ნიშნავდა და განცხადება გაკეთა გადადგომაზე გახსოვთ, ხო? შესაბამისად ის იყო უკვე დამთავრებული ფიგურა პოლიტიკური, რომ არა ივანიშვილის მხარდაჭერა. აქეთ იყო ყველა მთელი დანარჩენი ოპოზიცია, მათ შორის ბადრი ბადარკაციშვილი, აბსოლუტურად არავინ აღარ დარჩა ბოკერიას გარდა გვერდით მიშას მაშინ და სწორედ მიზანი იყო ჩვენი რა, რომ ივანიშვილი გამოგვეგლიჯა ხელიდან.
და შესაბამისად მართლა გულით უთხარი რომ მოდი ვიყავი პრემიერ-მინისტრი ოღონდ ეს კაცი მოვიცილოთ და ეს რო გაეკეთებინა მას მაშინ და 60 მილიონი არ მიეცა კიდე საპრეზიდენტო არჩევნების დასაფინანსებლად და მისი დაცვის მანქანებს ხუთი ნომრით უარებინა ჭორვილას არჩევნო უბანზე დამერწმუნეთ სააკაშვილი მეორეს პრეზიდენტი ვერ გახდებოდა და ჩვენ ცხინვალს და აფხაზეთს შევინარჩუნებდით იმ ფორმატით რა ფორმატითაც იყო შემდეგი მაგრამ ივანიშვილის და სააკაშვილის შემდეგი შეკითხვა მინდა დაგისვათ ოღონდ მანამდე მინდა გიპასუხოთ ამას. ამდენად ეს შემი შეთავაზება ბატონო. ბატონ შალვა, არასდროს ვახო იყო სავსებით გამართლებული. და უანგარო რა თავარია. ასე მაგალითად ასე უანგარო ივანიშვილისთვის არავის არაფერი შეუთავაზებია, ვინც მასთან მიდის ყველა სწველის. ჩვენი ერთხრი უბედური კაცი. ბატონ შალვა. თქვენთვის სანამ მომდევნო შეკითხვას დაგისვამთ, მინდა თქვა აუდიტორიის გასაგონათას თქვენ გაკვირული. საყვედურის ტონიც ჰქონდათ, მაგრამ ახლა პრაიმ ტაიმში. არა, ჩვენ დაბლოკილი ვართ. არა, ბატონ შალვა. პირდაპირ ეთერში ვართ. კი ბატონო, მაგრამ რატო არ მომიწვი იანვარში, თებერვალში, მარტში, აპრილში, მაისში, ივნისში? ეხლა გუგში ფიქრებ რომ უმადურის სტუმარიო, მაგრამ ეს არის რეალობა. ხართ ბატონ შალვა, ჩვენი გადაცემის. არ მოგდეს და თან პორნოკასეტების განხილვა 6 თვეა, კაცო. ეს პორნო კოალიცია, თუ პოლიტიკური კოალიცია ივანიშვილის კავშირი. რა უბედურება, კარგით რა, ჯერ ახალგაზრდა მოუყურებს ამას არ შეიძლება. ესეთი გადაცემები უცხოეთის ტელევიზიებში მიდის სპეციალური კრიმინალური ქრონიკა. არა პრაიმ ტაიმის დროს. ამას ჭირდება გამომძიებელი, ადვოკატი, სასამართლო. ეს არ არის ასეთი გასაჯაზებელი თემა. ეს არის სირცხვილი, სიკვდილი, თავის მოჭრა, ქვეყნის პიროვნებების, ჩვენი მომავლის და ყველაფრის. ფარულ ჩანაწერებს გულისხმობთ? რა ფარული ჩანაწერებია დაქსოროქსებული 1000 ეგზემპლარად და ლამის იმაში ახალ ზელანდიაში გადაგზავნილი. თქვენ გონიათ რომ ეს ერთი ეგზემპლარია, რაც იქ აქვს? გასაგებია, შეიძლება ბევრი ეგზემპლარია, მაგრამ სპეკულანტობს, ამიტომ ერთხელ სამუდამოდ უნდა დამთავრდეს პრაიმ ტაიმებში ამის განხილვა. არ შეიძლება, ჩვენ ძალიან კარგად ვიცოდით, რა საკეთებდა მიხეილ სააკაშვილი, რა საკეთებდა მისი დაჟიტი სტრუქტურები. 2005 წელს თქვენ არ გახსოვთ მე რომ დავაძრე სულხან მოლაშვილის სიგარეტ მიმწვარის ხეულის ფოტოები? რომელიც გადავაგზავნე ოსლოში ნობელის პრემიების კომიტეტში და რის გამოც სააკაშვილმა და იუშეკომ ვეღარ მიიღეს ნობელის პრემია. წარდგენილი იყვნენ, ხო გახსოვთ? აი ამ სურათებმა ჩაუგდო. ყოველ დღე გამოდიოდით, ყოველ დღე ვამბობდით, რა უპატეურებენ, ცემენ, იძულებით აწერინებენ. იმასე მაგრამ დღეს ისე იქცევიან ზოგიერთები და განსაკუთრებით პოლიტიკოსები, თითქოს პირველად გაიგეს რომ იქ ეს ხდებოდა. ვიცოდით რომ იქ ეს ხდებოდა, მაგრამ დღეს მითხრათ ახალმა ხელისუფლებამ, რა საკეთებს რომ ეს არ განმოორდეს? თუ იგივე პროკურორები, იგივე მოსამართლეები, იგივე გამომძიებლები, იგივე პალეჩები იქ იმუშავებს? თუ ეს იქნება ყველაფერი დაცული, წახალისებული, რეაბილიტირებული, ამინისტირებული, ხო? თუ ეს ყველაფერი გახდება ასე რომ ვთქვათ პოლიტიკური სპეკულაციის საგანი, რომ რამენაირად დაპირებების შეუსრულებლობის ეტაპი გადაიტანოს ივანიშვილმა და ხალხის ყურადღება ამაზე გადააქცენტიროს, რომ აი სამუშაო არ მაქვს, მაგრამ ხედავ იქ ახალი ამბავი მომხდარა იქ თურმე, ის რა ქვია, კიდე ვიღაცას ვიღაცა გაუპატრულებდა. ბატონ შალვა, შემდეგი შეკითხვა მინდა დაგისვათ. ბატონ შალვა, სანახაობაზე გადა. გასაგები, შეკითხვა მინდა დაგისვათ. ეს არის ამორალური გზა. ერთ სიტყვით, მე იმის თქმა მსურდა აი ამ პასაჟით, რომ ჩვენი ეთერი თქვენთვის ღია ყოველთვის. ახლაც მომავალში საპრეზიდენტო არჩევნებში ბატონ შალვა, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი. რა თქმა უნდა, მე მადლობელი ვარ, მომიწვიეთ, მაგრამ რუსთავი ორის დაგეტილია ჩვენთვის და თოქშოუ დაახურია ბახრაძესთან შეხვედრის წინაპირობა ბატონ ივანიშვილის ურექსში რო შეხვდნენ ახლა და კარგად კოჰაბიტირდნენ კიდე რო იჭუკჭუკეს მომავალ თემებზე იმის თაობაზე, როგორ დარჩნენ ხელისუფლებაში და ითამაშონ პოზიცია ოპოზიციონერობანა. აი ახლა ორი დღის წინ, ხო? ეს იყო პირობა შეხვედრის, რომ ნინო შუბლაძეს დაეხურა გადაცემა. ახლა ნინო ამას ვერ იტყვის, არასდროს. შავ მე რამდენადაც ვიცი ჩემი კოლეგა შვებულებაშია უბრალოდ. არა, შვებულებაში გადიან 20-დან. თქვენ ხო 20-დან გადიხართ შვებულებაში? ჩვენ გავდივართ. ფოქშოუები ამთავრებენ 20 ივლისიდან 23 წელია საქართველოსი პოლიტიკაში დაოპერდი. ეს ყველამ ვიცით, მაგრამ დაახურეს ვადაზე ადრე ისევე როგორც თქვა მეცხრე არხი, ეხლა სამარცხვინო კავკასიაზე არაფერს აღარ ვამბობ, ეს არის სულთა. კარგი, კოლეგი ჩვენს კოლეგებზე არ გვინდა ბატონ შავა. არა, ესეთ ჩვენი კოლეგები არ არიან. აი ძველ ჩვენი კოლეგები არიან. ძველ საბერძნეთში მონებს დაათრობდნენ და აყურებინებდნენ ბავშვებს, რაც სუდია, რაც სუდია ტრობა. აი მომავალ ჟურნალისტებს უნდა აყურებინო კავკასია და ისინი მიხვდებიან როგორი არ უნდა იყოს ჟურნალისტი. ბატონ შალო, თქვენ ხშირი სტუმარი იყავით იმ ტელევიზიის და მოდით არ გვინდა ეხლა ჩვენ კოლეგა ტელევიზიაზე საუბარი. მოდით შემდეგ შეკითხვას დაგისვამთ ერთ სიტყვით. ჩვენი გადაცემის კარი თქვენთვის ღიაა, მაგრამ ეხლა სხვა შეკითხვაზე გადავდივართ. მე რა უნდა ეხლა მე ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა. მე არ მინდა რომ თქვენ გეწყინოთ და რაღაცა პრობლემა შეგექმნათ, მაგრამ არ შემიძლია არ თქვა კაცო. ხუხაშვილმა ბადრი პატარკაციშვილს აი ამ ტელევიზიის დამაარსებელს უღალატა
და გადავიდა მისი მოწინააღმდეგების ბანაკში, როცა ბადრის ყველაზე მაგრად უჭირდა და ერთადერთი მე შევრჩი ასე ვთქვათ, გვერდში მდგომათ. ამ დროს ბადრის ჩვენს პარტიაზე და იმაზე რა მე ფინანსური ის არ გაუწევია, ხომ ის მისცა მილიონები, მაგრამ ის კაც იყო ნამდვილი ქართველი ქველმოქმედი სახალხო ოლიგარქი. და ეს დავინახეთ ჩვენ, ხო? უღალატა მოწვლა და მე უღალატა ხუხაშურმა და რა უნდა აქ ხუხაშურს ის უფროსა ტელევიზიის და ის ხეთას ვინ მოიწვია და ვინ არა? ეს არის შეცვლა ამ ტელევიზიის თავისი ხელმძღვანელობა, მე არ ვიცი ახლა ხუხაშვილი ალბათ თუ გადაწყვეტს თავად გიპასუხებთ ამაზე, რას თქვით, მაგრამ მოდი გადავიდეთ ჩემში, არ მინდა ხუხაშვილს საუბარი. ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ შესაძლოა საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ შესაძლოა წავიდეს თავის თანამდებობაზე. რას ფიქრობთ? მანამდე წავიდეს, მანამდე და ეს ხალხი არ დააკლდება ამით რამე, დააკლდება მის დანაშაულებრივ ჯგუფს, რომელიც გვერდში ულგა. ეგ თუ წავიდა, ვეღარ გააკეთებს ირინა იმერლიშვილის ქმარი ბატონი შალვა ბებოშვილი 33 მილიონს იმ ტენდერში, რომელსაც იგებდა. ის თუ წავიდა კობახიძის, ქალბატონ კობახიძის მაზრი ლუკოილში, ვეღარ გაგვატყობებს და აგვაძვრობს მილიონებს, სადაც ის მუშაობს გენერალურ დირექტორად. ის თუ წავიდა, კარფური აღარ იქნება მონოპოლისტი და გაიხსნება ის სამუშაო ადგილები ვაჭრობის სფეროში, რომელიც შემცირდა და გაუქმდა. ის თუ წავიდა, ლილოს ბაზრობა გადარჩება. ის თუ წავიდა, დავაბრუნებთ ჩვენ იმ ტარიფს, რომელი ტარიფითაც ჩვენ უნდა ვიხდიდეთ თანხას დენში და გაზში და რასაც არაკეთებენ არაფრის დიდებით. თეთრ ნახევარი ღირს ხალხო, დენი, თეთრ ნახევარი. აქ შედის ხელფასებიც ენერგეტიკის სისტემის მუშაკებისათვის და კაპიტალური რემონტებიც. 18-17 თეთრი დატოვეს, ისევ დატოვეს რატო? იმიტომ რომ კალაძეს ქონოდა მოგება მილიონები საკუთარი ჯიბისთვის იმ ენერგეტიკულ სფეროში, სადაც ის სადაც წილებშია შესული და ენერგეტიკის მინისტრთაც იმიტომ დაჯდა, რომ ეს ტარიფი არავინ არ შეცვალოს. სად არის შემცირებული გადასახადები ვაჭრობაზე, შემცირებული გადასახადები სოფლის მეურნეობაში, შემცირებული გადასახადები იგივე ვთქვათ ნაგვის გატანა, ავტო ის რა ქვია ეს სიტი პარკი. სიტი პარკი ხო ფაქტია, რომ ეს არის ბანდიტური ორგანიზაცია, რომელიც მანქანებს იპარავს. და საყიდინებენ, რომ ის თანხა გადაიხადოს, რომელიც ამ ავტომანქანის დასახსენლად არის საჭირო სპეციალური საჯარიმო იმიდან, სადგურიდან, ხო? ხო აბრალებდნენ, რომ აბრალებდნენ კი რა მართლა უგულამ შემოიტანა ესა და მილიონები მასთან შედიოდა. მაგრამ რამდენი ცხრატია ხო არის მოსული? არ შეეძლო პარლამენტს აეღო კანონი და გამოეცხადებინა, რომ იქ არანაირი სიტი პარკები და არანაირი ბიზნესი, ქალაქის სადგომები არ იქნება, იქ იქნება წესრიგი, იქ იქნება ელემენტარულად ის შტატები, რომელიც მანამდე იყო დაწესრიგებდა ამ დგომის, რომ დავინახავ, რომ არ არის სადგომზე ადგილი წავალ, ეხლა მანქანას ხوار დავაჯდები ზევი და რა თუნდა ამ სიტი პარკი და რა თუნდა ევაკუატორი. ეს მაინც წყლის გადასახადი მაინც 26000 მდინარეა საქართველოსში, ბუნებრივი მონოპოლისტები ვარ წყლის სფეროში და დაანგარიშებულია დედამიწას, რომ საერთოდ შეუწყდეს მტკნარი წყალი, საქართველოს უზრუნველყოფს და ნახე რა ფასი აქვს, საუდის არაბეთის ფასი აქვს, სადაც წყალი საერთოდ არ არის. ამ დროს თურქმენეთში გაზი უფასოა, რატო უფასოა? იმიტომ რომ გაზი საბადოა, მონოპოლისტია გაზის. ლიბიაში აგერ კადაფი რო დაამხეს, ნავთობი იყო უფასო, ხო? ბატონშალო, მოდი. სადაც მონოპოლიური გარემოა, ის არის უფასო იმ ხალხისთვის, რომ წყალი უნდა იყოს უფასო. თქვენ თქვით რომ მანამდე უნდა წავიდეს, გასაგებია ეს თქვენი პოზიცია, მაგრამ თქვენი აზრით ეს განცხადება რას ემსახურება? ბიზნესი შეენარჩუნებინა, მამაცხონებული სად იყო, როდესაც ვარდების რევოლუცია ხდებოდა, სად იყო გითხრათ? აფინანსებდა ბუგჯანაძე. თქვენი აზრით, წავა თუ არა პრემიერ-მინისტრობიდან საპრეზიდენტო არჩევნები შემდეგ? ის მან გააკეთა ეს განცხადება. თქვენ რას ფიქრობთ ამის შესახებ? მე გითხარით, რომ რაც ჩქარა წავა, მით უკეთესი ქვეყნისათვის და არა ჩემთვის პირადად. ჩემთვის სულ ერთია, ჩემთვის ახლა პოლიტიკურ მოედანზე ყველა კონკურენტია და ყველა ასე ვთქვათ, საკმაოდ სამძოლის სუბიექტია. რაც მალე წავა უკეთესია, მაგრამ ახლა მე გეტყვით მაგას რა უნდა? მისი სურვილია, რომ შეინარჩუნოს ბიზნესი, შეინარჩუნოს მილიარდები და კაპი კი არ დააკლოს იმ თავის თანხას. ეს გახლავთ არამთლად მისი ბრალი, არამედ მისი პროფესიის და სპეციალობის შედეგი. ანუ ბიზნესმენი მოგებაზე მუშაობს და მისი ფსიქოლოგია შეუძლებელია გადაერთოს წაგებაზე, ხარჯვაზე, დაკლებაზე. ისევ როგორც ვთქვათ, ფეხბურთელი მუშაობს იბძვის მოგებაზე, გატანაზე, ხო? მე ერთხელაც აღნიშნა და კიდევ გავიმეორებ, ჩვენ თავაზობდით ერთ-ერთი კარგი ბიზნესმენი ეროვნული მოძრაობიდან, საზოგადოებრივ ცხოვრობს სიაში ჩაწერას, საპარლამენტო სიაში დეპუტატის გამსვლელ ადგილას და უარი მითხრა. შალო, არ ჩამწერო, მითხრა. იმიტომ რომ მეო ბიზნესმენი ვარ და იქაც მოგებაზე ვიფიქრე პარლამენტში. და ხალხი დაზერალდებოა. აი წარმოგიდგენიათ, რამხელა დონის შეგნება და ზნეობაა კაც, მაგრამ ასეთი ზნეობა და ასეთი შეგნება არა აქვს ივანიშვილებს, არა აქვს ნაყოფიებს, არა აქვს იმ PSP-ს და ავერსის პრობლემებს, რომლებიც პარლამენტში შედან, არა აქვს იმ გოგია ლიპარტელიანს, რომელმაც გადაჭამა საქართველოს თავისი ბენზინისა და კვერცხებით.
და პარლამენტში ის გამოუსულოთ ამდენი წელია და ეხლა უკვე გადაკოხაბიტირდნენ იქით ოცნებისკენ მანამდე იყვნენ მოქალაქეებში მე იყვნენ ნაცები მე ის ანუ ერთი რამ უნდა ვიცოდეთ ჩვენ ჩემო ძვირფასო მეგობრებო კაცობრიობის ისტორია არის ბრძოლა სიმდიდრესა და სიღატაკეს შორის ღატაკი გაჭირვებული ცდილობს რომ გააკონტროლოს მდიდარი რაღაცა გააყლებინოს, გააღებიოს საქველმოქმედოდ, დიდარის ცდილობს მეტი დააგროვოს. მთელი კაცობრიობის ისტორია ამაზე აწყობილი და ისეთი ქვეყნებიც კი, როგორიც არის თქვა ოფიციალურად დაკანონებული მათხოვრობის კასტური რეგიონი ინდუეთი, სადაც მათხოვრობა არის კასტა, იქ წვანან, იქვე ძინავთ, იქვე კოცონი აქვს, იქვე იქ, მაგრამ აიმადროულად ამავე ინდუეთში ყველაზე მეტი მილიონერია და მილიარდელია და განვითარების ტემპებითაც ყველაზე მეტი მილიონერი იქ იშობა ყოველწლიურად. არც ერთი მილიონერი ინდოს პარლამენტში არ არის. იმიტომ რომ არც ერთი მათხოვარი არ არერჩევს იმ მილიონერს იქ. იმიტომ რომ იმ მათხოვარმა იცის, რომ როგორც კი მილიონერს და მილიარდერს ხელში ჩაუგდებს საგადასახადო ბერგეტებს და კანონის მიღების პრეროგატივას. ის იმწუჩი თავის ბიზნესზე და ისწავლობს. ეს მარტო ივანიშვილი ასეთი მიმისვის და ამ ექსკურსის გაკეთება. შესაბამისად მისი ყოფნა ხელისუფლების სათავეში და მithumetes დალაილამის ფუნქციებით, რასაც ის ითვისებს, აი ეს არის ჩადებული აქ, რომ მე პრემიერობიდან კი წავალ, მაგრამ ფაქტურად მე დავნიშნავ პრემიერსაც, მე დავნიშნავ პრეზიდენტსაც. ანუ აი დაახლოებით უნდა დენსია ოპინობა, მაგრამ ის დენსია ოპინი იყო, ეს არის ბიძინა ივანიშვილი. გასაგებია ბატონო. ანუ დროზე მიხედოთ რამდენიმე საკითხს მინდა შევე ხო რა? შეაშოლოს თავისი მილიარდები საქართველოს გაღატაკებულ ბიუჯეტს და დარჩეს ისე ვიწრო მოქმედა. რამდენიმე საკითხს მინდა შევეხოთ, რაც ქვეყანაში არის აქტუალური და თქვენი აზრი მოვისმინო ამაზე. ერთ-ერთი აქტუალური საკითხი ეს არის სამართლიანობის აღდგენის საკითხი. აი რას ფიქრობთ ამის შესახებ? სამართლიანობის აღდგენის ტემპებზე, იმაზე რომ ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე ლიდერი არის უკვე ციხეში, რას ფიქრობთ ზოგადად სამართლიანობის აღდგენის პროცესზე? სამართლიანობის აღდგენა იქნება ერთადერთი რამ ნაციონალური მოძრაობისა და პრეზიდენტ სააკაშვილისათვის პოლიტიკური მოღვაწეობის აკრძალვა. და ამის შემდეგ უკვე კონკრეტული პასუხისგებლობის გარკვევა ვირა დააშავა. შეიძლება ზოგი იურიდიული დანაშაული არ აქვს ჩადენილი. მარტო პოლიტიკური პასუხისგებლობა ეკისრება, მაგრამ ეს არ უხსნის მას ასე ვთქვათ, საფუძველს თავის მართლებისათვის. ის არ უნდა მოვიდეს მეორე ხელისუფლებაში. დამერწმუნეთ, ეხლა რაც ხდება თბილისის საკრებულოში, ადგადა მთელი ნაცმოძრაობის ბანდა გადავიდა ოცნებაში. ის ხალხი, ვინც გვიყალბებდა, წემდა, გვითხავდა, ბიუჯეტს ჩამდა, ეხლა არის ყველა ოცნებისთვის. არ შეიძლება ასე, აი ამასინათ იტალიის პრემიერ ბერლუსკონის, რომელიც ასევე მილიარდელი გახლავთ, სასამართლომ, მილანის სასამართლომ აუკრძალა 7 წლის სახელმწიფო თანამდებობის დაკავება. ეს არის საერთაშორისოდ მიღებული ნორმა, რომ როდესაც პოლიტიკოსი, პოლიტიკური პარტია არასრულებს თავის დაპირებებს, ჩაიდენს დანაშაულს, მithumetes შააგდებს ქვეყანას აი ესეთ რეჟიმში და ასე ვთქვათ ტრაგედიაში, მისი პოლიტიკურ არენაზე საქმიანობის ყოფნა არ ყოფნის საკითხს სასამართლო იხილავს. ამაზე აქ არავინ არ ფიქრობს. ხედავთ რა სიტუაცია, ჯერ გამოაცხადა ბიძინა ივანიშვილმა ვანო მერაბიშვილი და ნაცმოძრაობა მთავარ ოპოზიციურ ძალად და მერე აიღო და დაიჭირა მერაბიშვილი. და თქვენ ნახავთ რომ მას გამოაგდებინებენ გარეთ. მთავარ ოპოზიციურ ძალას რო იჭერდა მთავარ ოპოზიციური ძალის გენერალურ მდივანს, მთელი ევროპა და მთელი უცხოეთი დადგება ფერზე. გეტყვი რომ შენ რეპრესიებს ატარებ. ოპოზიცია თუნდა გამოეცხადებინა ნაცმოძრაობა. რა უნდა ექნა ბატონო? დანაშაულებრივ ორგანიზაცია თუნდა გამოეცხადებინა. შეეტანან კანონში ცვლილებები იმის თაობაზე, რომ სასამართლოს შეუძლია აუკრძალოს პოლიტიკურ ძალას და პოლიტიკოსებს პოლიტიკური საქმიანობა გარკვეული ვადით, 5 წლით, 10 წლით, 15 წლით და ამ მიმართულებით ემოძრავა. მან ესენი გაწმინდა, გარეცხა, ნაწილი გააქცია, ვინც გაასრო, გაატაინა მილიარდები. ეხლა ისინი იქიდან იძლევიან ცრემლის დატოვილ ინტერვიუებს. ნაწილი აქ ვინც დარჩა აღჭურვა ხელშეუხებლობის გარანტიებით, ანუ ოპოზიციონერად რო მიიჩნევ პოლიტიკურ ძალას ან პარტიას ან პოლიტიკოს, ზემარი ის ვეღარ დაიჭერ. თუ დაიჭერ გამოგაშვებინები, ეს არის თანამედროვე საერთაშორისო პოლიტიკის ლოგიკა. ეს არის ალფა და ომეგა. თქვენ რატო გონიათ, რატო გადავიდა ნოღაიდელი, ზურაბ ნოღაიდელი ოპოზიციაში? რატომ გადავიდა? შერჩა ხახვით 80 მილიონი წაღებული. ვეღარ დაიჭერეს ოპოზიცია იყო. ვერც მიშა ვეღარ დაიჭერა. და ბუგჯანაძე რატო გამოხდა ოპოზიციაში? იმიტომ რომ ბაღლინჯოვანი ფულით გაკეთებული პური აჭამეს თან საქართველოს მაგა და მაგის ოჯახმა 20 წელი. ის ხომ და შერჩენო და მე ეს 30 მილიონი აპატია თავის მამას, თურქული კრედიტი ჩამოაწერა და ოპოზიციაში გადმოსვლა არის გარანტია ხელშეუხებლობის, უპასუხისგებლობის. და შესაბამისად, რა სამართლიანობის აღდგენაზეა საუბარი? ვის აღუდგა სამართლიანობა?
ვინიშოვო უპატრონო კაცმა სამსახური, შემწეობა, ის რა ქვია, კომპენსაცია, დახმარება, ბინა, ვინ დაიბრუნა უპატრონო ადამიანმა თავისი ქონება წართმეული, არავინ, არცერთ გადანაწილდა ქონებაც და პოლიტიკური ძალაუფლებაც ერთი სუბიექტიდან მეორე სუბიექტში და ეს ორივე სუბიექტი ერთი მთელი ამ დროს. ისინი არიან ერთნი, მე წახან ჩამოგითვალოთ, რომ ეს ჯუბი ვარდების რევოლუციის ლიდერი იყო. მერე დაიშალნენ, მერე გაიყვნენ, გამოიყვნენ. კარგი, გადავიდეთ კიდევ ერთ საკითხზე. როგორ არის ის, რა ქვია? მოდი კიდევ ერთ საკითხზე გადავიდეთ. ეს არის რუსეთთან ურთიერთობა, საგარეო პოლიტიკური საკითხი. ამ მიმართულებით რა სიტყვით და რა შეფასებას გააკეთებთ? აი 9 თვის განმავლობაში თქვენი აზრით რა შეიცვალა ამ მიმართულებით? ეს ძალიან საინტერესო შეკითხვა, მით უფრო იმ ფონზე, როდესაც თქვენი მონამორჩილი ოფიციალურად იყო რუსეთის აგენტობაში ბრალდადებული 2007 წლის 7 ნოემბერს. საქმე იყო ამაზე აღძრული, სამშობლოს ღალატისათვის, ალბათ ბევრს გახსოვთ. ძებნა გახლდათ გამოცხადებული ჩემზე და 25 წელი წინასწარ ტელევიზიით გამომიცხადა ნიკა გვარამიამ, რომელსაც როცა შევხვდი რუსთავიურში ყოფნის დროს, ხელი ჩამოვორთე და მეუთხარი, რომ აი ახლა მეთქი შენ ხარ უკვე кайფო ნაღდი პოლიტიკოსი, იმიტომ რომ უკვე ციხეში ნამყოფია, მოგეხსენებათ 2-3 დღე დაიჭირეს ზიზიც. ანუ არასოდეს გაუკეთოს სხვას ის, რასაც ჩვენ თავს არ უსურვებო, რა თქმა, ხო? შესაბამისად, რატო დამჭირდა ამ პასაჟის გახსენება? მე ყოველთვის უფრთხილდებოდი რუსეთთან ჩვენი ურთიერთობის ძალიან ფაქის საკითხებს. მე ყოველთვის პროპაგანდით გამოვდიოდი და ჩვენი პარტია ამ ქვეყანასთან მეგობრობის, კულტურული თანამშრომლობის განვითარების, რუსული ენის დაცვის, რესტორნებში რომ აგზალეს რუსული სიმღერები, ეს რა თქმა უნდა იყო მართლა ბარბაროსობა, გახსოვ? ამაზე ჩვენ ამოიღეთ ხმა და მთლიანობაში რუსეთს უწევდით ჩვენ ასე ვთქვათ ლობირებას, ცივილიზებულს, მართლმადიდებლურს, უანგაროს, რაც თავარია. ამ დროს რუსეთიდან ფინანსდებოდა მთელი პოლიტიკური სპექტრი სააკაშვილის თამადობით. გახსოვთ ხო გიორგაძე მის რო გამოუგზავნა ჯიპი სააკაშვილის ვარდების რევოლუციის წინ? ეს ხო ცნობილი ამბავი? ხო? თან უანგაროდ ვაკეთებდით ამას, მაგრამ ეხლა ყველაფერს აქვს თავისი საზღვარი. რასაც აკეთებენ, რასაც მოსკოვი აკეთებს ამ ეტაპზე, განსაკუთრებით ივანიშვილის მოსვლის შემდეგ მე განსაცვიფრებული ვარ, თვითონ ეს არის კრემლის ოლიგარქი და პუტინთან ძალიან დაახლოებული პირი. ჩემი ინფორმაციით ყოველდღე ჯუჯუკობენ ტელეფონით. პუტინი რომელიც არის მინდა, კი, რა თქმა უნდა, აბა ეჯუგებარება. საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია? ნუ ახლა ჩვენ გვაქვს ინფორმაციები და არ მოსულვართ იქიდან რა ქვია. ზოგიერთი ადგილებიდან. შესაბამისად, ის რაც ახლა ხდება მავთულხლართების გაბმა საქართველოს გულში. ის რაც ხდება თუნდაც როდესაც აცხადებს ივანიშვილი რომ რკინიგზა უნდა აღდგეს აფხაზეთის, მაგრამ იმ რკინიგზას ვინ უნდა შეყვეს იქ? ჩვენი დევნილი არ უნდა შეყვეს? სოხუმელები ხართ, ხო? თქვენ არ უნდა შეყვეთ იქა? აბა რა გვინდა აფხაზეთი თუ ხალხი იქ არ დაბრუნდა და იქ არ მივხვდეთ მამულს, წინაპართას აპლავებს, ჩვენს მიტოვებულ ეზუებს? ამაზე არ მიდის საუბარი და რკინიგზის აღდგენა ზეგენით არ ადრეს თანახმა იყო, როგორც ჩვენი არ დაბრუნებული იყო ნიკა. მე ის რკინიგზა რო გაივლის აფხაზეთში, ჩვენი საბაჟო კარავნებით ხო დახვდება აფხაზი მებაჟე? მოსხოვს დეკლარაციას, ჩაუტყავს პასპორტში იმ აფხაზეთის სახელმწიფო საზღვრის აფსუას თუ რა ქვია, აყუა სოხუმს ერქვა. პირველად რო ჩავედი აყუა წავიკითხე სოხუმის აეროპორტის იმაზე, გული გამიჩნდა, ჯერ არისთანა სახელმწიფო დაამახინჯებ სოხუმის, მაგრამ აყუას დააწერ. ეს ყველაფერი ადრევე იყო დაწყებული, მაგრამ რა თქმა უნდა მოამთავრა შევარდნაძემ და სააკაშვილმა და გვირგვინ სადგავს ეხლა ივანიშვილი. ანუ ხსნის რკინიგზას, დაუჟელად აბევინებს მავთულხლართებს და რაც თავარია, ის დაპირება კი არ შეასრულა, რის გამოც ხალხს იმედი ჰქონდა, რომ რუსეთთან ურთიერთობის გალღობით მათ ეკონომიკას, მათ ოჯახს ეშველებოდა, გაიტანდა კახელი გლეხი, აგერ დაჯდებოდა მანქანაზე შაბათქვირას ვლადიკავკაზის ბაზარზე, გაიტანდა თავის ხურძენს ახალ დაწურულ ღვინოს იქ, გლეხი გაიტანდა იმიდან გორიდან ვაშლს, იმერეთიდან მწვანელს გაიტანდნენ, აი გაყიდიდნენ მთელი მოსკოვის რესტორნები იმერულ მწვანელზე იყო, გახსოვთ ხო? ეს კი არ გაკეთდა. არა, სავიზო რეჟიმი ისევ მოქმედებს და რუსეთში ვინ ვაჭრობს თუ იცი და ვის გაეხსნა ახალი სავაჭრო სარგებლო მაგისტრალი? ივანიშვილის ძმის ზღვინის კომპანიებს. ადიკოქია თუ ალიკო არის? სირცხვილი არ არის ეს ყველაფერი? სირცხვილი ეს არის საქმე, იმის არ იყოს იმ კინოში ამისთვის გაგიშვი პარიზშიო ის გულაშებ ბაბაშვილი კაცი რომ ჩამოვიდა ჩვენი თანაც, აი მაინც ვიხუმრე, მართლმადებდნენ არ იხუმრო და ჩვენი საუბარი დასასრულისკენ მიდის ბატონშალვა და მინდა კითხოთ სააკაშვილის შესახებაც, თქვენ როგორ გესახებათ მის პოლიტიკური მომავალი და დავასრულოთ ამ მე მინდა მოგახსენოთ რომ სააკაშვილის პოლიტიკური მომავალი უზრუნველყო, ახლა შეიძლება გაგეცინოთ, მაგრამ ეს ეროზლოდო ამბო ბატონმა ივანიშვილმა, როდესაც 2011 წლის 5-4 ოქტომბერს თქვენმა მონომორჩილმა გამოაცხადა მიტინგების დაწყება სააკაშვილის გადასაყენებლად, მეორე დღეს გამოხდა ბატონი ბიძინა და განაცხადა, რომ ნათელაშვილი სააკაშვილის დავალებით იწევს მის წინამდებ მიტინგებს და არც ერთი არ გახვიდეთო. და მთელი
თავისი მოღვაწეობა მიუძღვნა იმას, რომ ჩვენს მიტინგზე ხალხი არ გამოსულიყო. ამ დროს დღეში სამ ინტერვიუს აძლევ დაეხლეიმ ჰომოსექსუალისტების მიტინგის თაობაზე, ეგო სამართლებრივია და არავის არ უკუპლება ხელი შეუშალოთ, ვარ გავსაოთ. იმათ ამაინც აღარ ვჯობდით, იმაზე უფრო საერთოდ საკითხი არ გამოკონდა იმ ქუჩაში გაცხლო. ხო და ჩაგუშალე ეს საქმე. ანუ ჩვენი მიზანი იყო რა? არ მისულიყო სააკაშვილი არჩევნებამდე. თორემ რახან არჩევნებამდე მივიდა და მან გადააბარა ძალაუფლება. სააკაშვილმა უკვე დაირტყა დემოკრატი ლიდერის იმიჯი მთელი მსოფლიოს თვალში. მაგის ხელის მომკიდი არავინ აღარ არის. აგერ მე და აგერ თქვენ. და ეს ინდულგენცია, ეს ხელშეუხებლობა მიანიჭა ბიძინა ევენიშვილმა, რომელსაც შეეძლო დაემხო სააკაშვილი არჩევნებამდე, დაემხო რა გაგებით. გადაიყენებინა იძულებული გამხდარიყო რომ გადამდგარიყო დაეძახა ხალხი კი მიდიოდა მიტინგებზე გახსოვთ 100,000-ობის კაცი სააკაშვილი მაქსიმუმ ერთი კვირა გაუძლებდა ამ პრესს და გადადგებოდა და დამთავრებული იყო მისი საქმე პასუხისგებლობაც ყველაფერი გაერკვეოდა დღეს უკვე აი ამ დანაშაულებრივი პოლიტიკის წყალობით მან მისცა ხელშეუხებლობის გარანტიები ერთი შეკითხვა აქვს დარბაზიდან და უნდა დავასრულო ჩვენ დიალოგი თუ შეიძლება მიკროფონი გადააწოდეთ ემზარ საბანაძე გახლავართ ბატონოში ალბა არა სამდოროს ხელმძღვანელი ესეთი კითხვა მაქვს ქართულ პოლიტიკაში თვლი თუ არა რომ კოჰაბიტაცია შემოვიდა 2003 წელს როდესაც თქვენ მიხეილ სააკაშვილს დაუთმე საკრებულოს პირველი პირობა და რა აზრის ხართ დღეს თქვენს მიერ ჩადენილ ამ ქმედებასთან დაკავშირებით. გასაგებია, მადლობთ. კი ბატონო. არ ვერ მოგცემთ ამ ბლოკში მეტი შეკითხვა არა, ბატონშალო, უპასუხეთ. მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ არანაირი ინფორმაცია არ გაგაჩინა დიდი პატივისცემის მიუხედავად. ელემენტარული მათემატიკაა, ხო? საკრებულოში იყო 59 დეპუტატი. მე მყავდა 15 დეპუტატი. საკრებულოს თავმჯდომარეობას უნდოდა 25 ხმა. როგორ დაუთმობდი მიხეილ სააკაშვილს იმას, რაც მე არ მქონდა? უბრალოდ მე აღარ ავტეხე ჩემთვის დამახასიათებელი ხმაური მისი საკრებულოს თავმჯდომარედ არჩევის გამო, რადგან გამოგვიგლიჯეთ პარლამენტიდან, სადაც ის ფრაქციის თავმჯდომარედ იყო და კარგ პიარს იკეთებდა, იცის ახლა მიშა მუშაობა და პოლიტიკა და განცხადებები იცის, ამაზე უვიდავებთ, არ არის სულელი, ძალაუფლების შენარჩუნების საკითხი ის არის ძალიან ჩქვენ საკუთარი თავისთვის, მაგრამ ეს სიჩქვენი ქვეყნის სარგებლობაში არ გადმოუძლის არასოდეს, აი ეს იყო და ეს. არასოდეს თქვენს მონამორჩილს, შალვა ნათელაშვილს, ლეიბორისტულ პარტიას პოლიტიკაში არასოდეს არაფერი არ დაუთმე არავისთვის. რაც იქნებოდა ქვეყნისთვის საზიანო, საზოგადოებისათვის დამანგრეველი. ამიტომ ძალიან გთხოვთ, მადლობელი ვარ თქვენას კითხვა დასვით, ძალიან გთხოვთ, მეგობრებო, ეს არის ყურით მოთრეული სააკაშვილის სპეცსამსახურების მიერ გავრცელებული ინფორმაცია. არ მყოლია ეს უმრავლესობა და როგორ გახდებოდა? ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. დიდი მადლობა, რომ გამიძელით და იმედია მომოვარჩიეთ. დიდი მადლობა, აუცილებლად შევხვდებით საპრეზიდენტო არჩევნებამდე მაინც. დიდი მადლობა აუდიტორიას, დიდი მადლობა არის, დაიხარეთ. შალვა ნათელაშვილი იყო გადაცემის ნაწილის. უყარი რამდენიმე ასევე რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით. კვლავ ღია ეთერში ამჟამად ვისაუბრებ პატიმრების თემაზე, ვლადიმერ ბედუკაძე უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. ჩვენ კვლავ ვბრუნდებით ღია ეთერში და გადაცემის ამ ნაწილის სტუმარია ვლადიმერ ბედუკაძე, მოგესალმებით. ჩვენი ინტერაქტივის შეკითხვა თქვენთვის ცნობილია და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, უნდა გათავისუფლებულიყო თუ არა ვლადიმერ ბედუკაძე სისხლის სამართლის პასუხისგებლობისგან. ინტერაქტივი გრძელდება გადაცემის დასრულებამდე, ყველა სატელეფონო ზარი არის უფასო და თქვენ შეგიძლიათ თქვენი პოზიცია გამოხატოთ, ვიდრე გადაცემა დამთავრდება. დავიწყოთ ჩვენი საუბარი. უპირველეს ყოვლისა, ჩემთვის საინტერესოა, რას ფიქრობთ ბიძინა ივანიშვილის განცხადების შესახებ და კოალიციის ლიდერების განცხადების შესახებ. ისინი არ ეთანხმებიან მთავარი პროკურორის გადაწყვეტილებას, რომ თქვენ გათავისუფლებულიყავით პასუხისგებლობით. მე როგორც ვიცი, ისინი არ ეთანხმებიან პრემიერის და მთავარი პრემიერის გადაწყვეტილებას. იმ ადამიანის პასუხისგებლობიდან გათავისუფლების შესახებ, ვინც რეალურად წამებაში ღებულობს. განაგზეთ. ვინც რეალურად წამებაში ღებულობდა მონაწილეობას და ვინც რეალურად აწამებდა პატიმრებს. რა თქმა უნდა, ასეთი რამ საერთაშორისო კანონმდებლობით არ შეიძლება, მაგრამ მე თავიდანვე თავდაპირველად და გამოძიების ბოლო ეტაპზეც ვამტკიცებდი და ახლაც ვამტკიცებ, რომ წამებაში მონაწილეობა არ მიმიღია. მე ვასრულებდი სამსახურს და როგორც შემეძლო, რა დროსაც შემეძლო, რა გზებითაც შემეძლო, გამოვიტანე მომხილებელი კასეტა ფირის პრობილედან
და მოხდა ამ პირის გავრცელება. Მე ვეთანხმები პრემიერის პოზიციას, რომ წამებაში ეჭვმიტანილი პირი არ შეიძლება სრულად გათავისუფლდეს პოზიციაზე. ბატონ ვლადიმერ, თქვენ ამბობთ, რომ არ მონაწილეობდით წამებაში, მაგრამ მივადექით იმ საკვანძო საკითხს, რომელზეც ბევრი საუბარია. კადრებში, სადაც და ეს კადრები არის წამების ამსახველი. და იქ ისმის თქვენი ხმა. ეს არის ჩემი ხმა, ნამდვილად. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. კი ბატონო. ანუ დასტურდება ამ კადრებით, რომ თქვენ მონაწილეობთ ამ წამებაში. მე ვადასტურებ, რომ იქ ისმის ჩემი ხმა, მე ვიღებ კონკრეტულ შემთხვევაში იმ კადრს, მაგრამ მე არ ვღებულობ მონაწილეობას. თუ ჩემი მონაწილეობა გულისხმობს იმას, რომ მე იქ კამერით ვიღებ, ვაფიქსირებ ფაქტს და შემდეგ თქვენ მიმართავთ შეერპლს უშუალოდ. დიახ, მიმართავს ხმას და სულ ეს მიმართვა სწორედ ეს ხმა ზოგ მომენტში იყო ის გარკვეული გარემო პირობა, რაც აუცილებლად უნდა მიმართა მე იმ კონკრეტულ შემთხვევაში კონკრეტული ადამიანისათვის. სწორედ აი ამას უნდა ქონოდა გავლენა, ფაქტორი უნდა ყოფილიყო ამ პარტიმდეს. ეს არის წამებაში მონაწილეობა. ეს არის გადაღება წამებაში, უბრალოდ ეს არის მონაწილეობა იმ ეს გადაღება არის არა ადამიანური მოპყრობა. როდესაც ადამიანს ფიზიკურად აწამებენ და მას შემდეგ უღებენ ამ ყველაფერს. მე ვიღებდი სპეციალურად იმისთვის იმ მომენტი და როგორც კი მე საშუალება მომეცამის გადაღების და იმ განწყობით რომ გამომეტანა სააშკარავოზე მთელი ეს პირები. როგორც კი მომეცა საშუალება. დიახ. ერთი შეკითხვა მაქვს, თქვენ როდესაც ეს კადრები მიაწოდეთ კონკრეტულ ადამიანებს, თავიდან ბოლომდე ქონდათ ნანახი ეს ვიდეო მასალა, რომელიც თქვენ გადაიღეთ, იმიტომ რომ ერთი შეხედვით შეიძლება არალოგიკური იყოს გადასცეთ მასალა, სადაც ისმის თქვენი ხმა და ამან თქვენ არ ჩაგაყენათ მაინცდამაინც იოლ სიტუაციაში. თქვენ შეგეძლოთ გადაგეცათ კადრი, სადაც თქვენი ხმა არ იქნებოდა. მე გეტყვით ერთს, არსებული მე ყოველთვის მითქვა ეს ფაქტი, არსებული ხუთი ვიდეო კასეტიდან, რომელიც იყო ჩემს და სამორიგეო ნაწილის პრობლემო განკარგულებაში, მე შემეძლო არ წამომეღო ის ორი ჩემი ვიდეო კადრი და ჩემი, სადაც ჩემი ხმა და საერთოდ ჩემი გადაღებული ფირები წამომეღო სხვა კადრი, მაგრამ მე ჩემი თავი დავაყენე ამ შემთხვევაში კონკრეტულად დარტყმის ქვეშ, ჩემ თავზე ავიღე სრული პასუხისგებლობა და სრული დატვირთვა რეჟიმის წყილების და თუ ამაშია ჩემი დანაშაული, რომ მხოლოდ მე გამოვიტანე 18 დაწესებულებიდან ჩემი მომხილებელი მასალა, მე მზად ვარ პასუხი ვაგო ყოველთვის მეთქია, მაგრამ მე არ დავამტკიცებ და არ დავადასტურებ და ზურაბადეიშვილის 630 მტკიცებულება სასამართლოში წინასა გამოძიების დროს მოპოვებული 630-დან 300-ი არის მოპოვებული სექტემბერ-ოქტომბერ ეში ზურაბადეიშვილის მიერ და მე უბრალოდ ამ შემთხვევაში ისეთი არის აბსურდული ბრალდებებია ჩემს წინააღმდეგ იმ 7 ეპიზოდში ზოგ შემთხვევაში თუნდაც ის პატიმარი რომელზეც ხმა ამ წინადღეთინა გადაცემაში იყო გაჟღერებული თუნდაც ის პატიმარი არადასტურებს ჩემს წამებას თქვენ ამ კადრებს იღებდით ანუ კამერები დაგირიგდათ როგორც ინფორმაცია არის 2010 წლიდან 2010 წლის შემოდგომიდან კონკრეტულად მერვე დაწესებულებაში და საერთოდ ყველა დაწესებულებაში ანუ მთელი 1 წლის განმავლობაში გამოდის რომ თქვენ მუშაობთ ამ მიმართულებით და იღებდით 18-ვე დაწესებულებაში დარიგდა კამერები დაურიგდა მხოლოდ ერთ შტატს ოპერატიული მორიგე ინსპექტორის შტატს იმ შტატში იყო სამი თანამშრომელი და 18-ჯერ სამი ჩათვალეთ იღებდა პირ მონაწილეობდა ამ კადრების გადაღებაში ანუ ხშირად მოგიწია თქვენ ამის გადაღება ესე გამოდის მე რაც მომიწია ფაქტიურად ის ნახა საზოგადოებამ ის არის გამოტანილი და რატომ მანამდე არ გამოიტანეთ და რატომ 2011 წლის სექტემბერში როგორც კი მომეცა ამის გამოტანა არ არის პროცეს ვიდეო კასეტა სპეციალურად იყო შერჩეული ლენტიანი ვიდეო კასეტა და არის ჩიპიანი ვიდეო კამერა გადასაღებად ძნელი ყოფილიყო ამის გამოტანა რისკეთთან ყოფილიყო დამოკიდებული გამოვიტანე საპრობილედან ეს გამოტანა უბრალოდ არ არის ადვილი როცა შესულსაც გასულსაც ადამიანი კონტროლდება თავიდან ბოლო მდე მოწმდება ძალიან დიდ პასუხი პირად უსაფრთხოებასთან იყო რისკთან დაკავშირებული გამოვიტანე და მაშინვე დავიწყე ძიება გასავრცელებლად მე გამოტანამდე თანამშრომლობდი აქ არის სტუდიაში ადამიანი გამოტანამდე თანამშრომლობდი გაზეთ ასევალ და სავალ და მის ჟურნალისტთან ზადავითაიასთან ლაშანა დერეიშვილთან გამოტანამდე თანამშრომლობდი ინფორმაციას დიახ ვაწვდი ინფორმაციას თითქმის ჩემ თავზე არ ავიღებ ქებას არ დავიწყებ 80% მიწოდებული მასალის არის ჩემი მიწოდებული მაგრამ ბატონო ის ამოწევდა მასალას როგორც ვიცი რას გადმოწების საშუალებას ქონდა დასაც უბრალოდ თვლიდა საჭიროდ იმას ბეჭდა ბატონ ჩათვალეთ საჭიროდ რომ გიორგი ლომიასთვის გადაგეცათ კადრები და იცოდით თუ არა ვის აძლევდით კადრებს ანუ იცოდით თუ არა ის რომ ამ ყველაფერს შემდეგ უნდა მოყოლოდა თქვა რაღაც პოლიტიკური დატვირთვა ხო
პოლიტიკური დატვირთვისთვის გიორგი ლომიაცის აკადემია გიორგი ლომიაც დაადასტურებს იმპაქტს, რომ ეს აღნიშნული კასეტის და ფილის გადაცემისას სამი პირობა იყო, რაც დაუყენე გიორგი ლომიაცთან. ეს არ უნდა მოხდეს კრიმინალური სამყაროს ხელში, პოლიტიკური მიზნებისთვის არ უნდა გამოყენებული იყო და არ უნდა ყოფილიყო სხვა რაღაც ფინანსური გარანტია. თქვენ თუ არ ხდები ერთ-ერთ ინტერვიუში თქვით, რომ თქვენ გამოგიყენეს პოლიტიკური მიზნებისთვის. პოლიტიკური მიზნებისთვის გამიყენებს, გადასტურებ. ნაციონალური მოძრაობა დღესაც მიყენებს პოლიტიკური მიზნებისთვის. დღემდე მიდის აპელირება ჩემზე და უსურთ დაკავშირება ქართულ უცნობასთან. რამენაირად მათი მიზანია მიმიბავონ ქართულ უცნობას. რამენაირად დაატკიცონ, რომ მე მათ გადამაგებინეს, გამომატანინეს, დამიკვეთეს, ასეთი რამე არ ხდებოდა სხვა დაწესებულებაში. ეს იყო ერთიანი კონკრეტული შემთხვევა ერთ დროსა და სიტუაციაში ერთ დაწესებულებაში. ეს არის ყო სისტემური დანაშაულები, ეს არის მათი მთავარი მიზანი დღემდე. რო ბედუკაძე არის წამების რაღაც სიმბოლო ქვეყანაში და 1000 სისულელეს ვისა. პატონადება, თქვენ თქვით ერთ-ერთ ინტერვიუში, მაგრამ იქ არ დააკონკრეტეთ, რომ ვანო მერაბიშვილის ერთ-ერთი მოადგილე მონაწილეობდა თქვენს ტრანსპორტირებაში საზღვარგარეთ. ეს მე არ გამიჟღერებია, თავდაპირველად ეს გააჟღერა ქალბატონმა ირმა ინაშვილმა და მე ვფიქრობ, რომ სამართლიანად გააჟღერა, რომ მე იმ შემთხვევაში ვერ გავთვალე ეს გამონათქვამი, რაც ემსახურებოდა ქალბატონ ირმას მხრიდან. შემდეგ ყოა სხვათა შორის აი ამ გამონათქვამის გამო დაპირისპირება ჩემსა და ქალბატონ ირმას შორის, იმიტომ რომ ქალბატონ ირმა გავიცანი წინა დღეს და წინა დღე უსფათრო გებულობას ასეთ განცხადებას ჩემთვის ჩემ გაუგებარი ხდება და უბრალოდ გაუგებრობას იწვევს. შემდეგ მე უარყავი ეს ფაქტი, ნუ მომიწია რა თქმა უნდა ამის უარყო, არანაირი შინ მერაბიშვილი, არანაირი მისი მოადგილე ამ საქმეში ჩართული არ ყოფილა. გასაგებია, მე მინდა აუდიტორიასაც მივცე ცოტა ხანში შესაძლებლობა, კი, მანამდე ცოტნე გამსახურდიას მინდა ვთხოვო კომენტარი და პრაქტიკულად გაუმეორო ის შეკითხვა, რაც ინტერაქტივშია გამოტანილი. უნდა გათავისუფლებულიყო თუ არა ვლადიმერ ბედუკაძე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობისგან. მოგესალმებით ბატონ ცოტნე, დიდი მადლობა გადაშენებაში მონაწილეობისთვის. პრინციპში შეკითხვა დასმულია ჩემი მხრიდან, რას ფიქრობთ ამ საკითხზე? უნდა გათავისუფლებულიყო თუ არა პასუხისმგებლობისგან? იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ უნდა გათავისუფლებულიყო იმ შემთხვევაში, თუ კი გამოძიება შეისწავლიდა მის მონაწილეობას თუ იმ კადრებისა თუ სხვა მტკიცებულებების საფუძველზე ამ ეპიზოდებში და თუ დამტკიცდებოდა, რომ იგი კონკრეტულად არ მონაწილეობდა ამ საქმიანობაში. ეხლა მე არ გულისხმობ მხოლოდ კამერის ხელში დაჭერას, კი, დიახაც, მან ძალიან დიდი საქმე გააკეთა იმ გზით, რომ ესე იგი მან გამოიტანა ის შემზარავი კადრები და ხელი შეუწყო იმ სისტემური ბოროტების ძალადობის დამარცხებას, რასაც ადრე ადგილი ჰქონდა ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში. მაგრამ თუ კი დასტურდება, ან დადასტურდებოდა უკაცრავად ეს რაღაც. თუ კი დადასტურდებოდა, რომ მას მაინც ჰქონდა გარკვეული სახის მონაწილეობა მიღებული ამ ეპიზოდებში, მას უნდა დახკისრებოდა, მე თუ მკითხავთ, გარკვეული მსჯავრი, შეიძლება მსუბუქი, მაგრამ მაინც მას მნიშვნელობა აქვს იმ გაგებით, რომ მე ბატონ ილაძეს მიმართ არავითარი ანტიპათია არ მაქვს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ და შეიძლება ითქვას, რომ მე პირადად ბევრი რამ გამიგონია მის შესახებ და ვიცი, რომ მას ბევრი სიკეთე უკეთებია იმ ჯოჯოხეთში, მაგრამ მაინც აქ არის ელემენტარული კი არა, უფრო სწორედ იურიდიული ნორმა, რომლის მიხედვითაც, ესე იგი, თუნდაც ევროპული კონვენციისა თუ სხვა დოკუმენტების თანახმად, პირი, რომელიც მონაწილეობდა რაიმე ფორმით წამებაში, არ შეიძლება განთავისუფლდეს სრულად პასუხისმგებლობისაკენ. უნდა დადგენილიყო ბატონ ილაძეს მონაწილეობის საკითხი, ეს იქნებოდა მხოლოდ კამერით ხელში, ეს იყო ინფორმირებულობის დონეზე თუ სხვა უფრო მძიმე ფორმით, და აქედან გამომდინარე უნდა მიღებულიყო გადაწყვეტილება და ეს არ უნდა ყოფილიყო რაღაც კბილაშვილის თუ სხვა ვინმე ჩინოვნიკის თვითნებობის საკითხი. მაგრამ მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მე ლადო ბედუკაძის საქმით არ დავიწყებდი ჩემს პრეტენზიებს სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით და პროკურატურის მიმართ. იქ გაცილებით მეტი კითხვა არსებობს, მეტი უფრო სერიოზული კითხვა თუ საბოტაჟი თუ თვალის დახუჭვა. აი ამას წინათ მაგალითად სტუდენტებმა მოაწყეს აქცია, ამდენადაც ვიცი, და თვალები მიახატეს, ასე ვთქვათ, კბილაშვილის კარიკატურას თუ რაღაც ასეც მსგავს ჰქონდა ადგილი. და აი სწორედ ამ საკითხებით დავიწყებდი ჩემს პრეტენზიებს. ბატონო, კიდევ დაგიბრუნდებით, თქვენ კიდევ დაგიბრუნდებით, აუდიტორიიდან არის შეკითხვა ან პოზიცია არის?
დიდი მადლობა რომ მეც საშუალება. მე მინდა ჩემი მოსაზრება პირველ რიგში ბატონო და ბატონცემული აუდიტორიის წინაშე წარმოვადგინო და შევეხო მთავარი პროკურორის პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, გადასამართლებრივ გადაწყვეტილებას, რომლითაც ბატონი ვლადიმერ ბედუკაძე იქნა სრულად გათავისუფლებული პასუხისმგებლობისაგან. თუ ავიღებთ სამართლებრივად 218 მუხლის საფუძველზე, რომლითაც გათავისუფლება მოხდა, ესეც თავისებურად იყო სამართლებრივად მიზანს შეუწონილი. ამის გარდა თუ ის თქვა სხვა დისკრეციული ფლომოსლევის ფარგლებში მიიღებდა გადაწყვეტილებას, ესეც შემი აზრით მოქალაქის აზრით ზედმეტი პასუხისმგებლობის აღება იყო და რასაც საზოგადოება ერთხმიანად ერთმნიშვნელოვნად გამოეხმაურა ცალსახად ყველა წამყვან არასამთავრობო ორგანიზაციამ, რომ დაუგმეთ ჩვენ მთავარი პროკურორის გადაწყვეტილება და რატომ. მე მინდა ერთი შეკითხვით კაცურად მიმართო ბატონ ვლადიმერს. ბატონ ვლადიმერ, ჯერ ერთი ორი კითხვა მაქვს რა. 2011 წლიდან მოყოლებული თქვენ მართხელთ გაგაჩნდათ აღნიშნული ვიდეო ჩანაწერები. არ ნანობთ მაინც რომ ერთი წლის განმავლობაში რამდენი ახალგაზრდა კაცი, თუნდაც ჩემი თანატოლი გააუპატიურეს, იმიტომ რომ თქვენ ეს არ გაასაჯაროვეთ, სინანულიზნობა არ გაქვთ და მეორე აქ მანამდე შეგეძლოთ თქვენ გემოქმედათ და სინანულს ორ ხედავთ თქვენს გამოსვლებში პოლიტიკოსად მეკეცით რა საზოგადოებაზე და თქვენ გავიგერო არასამთავრობო ორგანიზაციის ჩამოყალიბებას აპირებს. ძალიან გამიჭირდება მე და თქვენ, მეც არასამთავრობო ორგანიზაციას წარმოადგენ და თქვენ ვლადიმერ ბედუკაძე ერთად თანაცხოვრების პირობებში ჩვენ საზოგადოების სახელით ვისაუბროთ რა. სწორად გამიგეთ. მე თქვენგან სინანული მინდა ეხა დავინახოთ, ორი თავი პროკურორი არასწორად მოიქცა, საზოგადოება მე უკვე შეაფასა. დიდი მადლობა. მოდით უპასუხეთ, შემდეგ გიპოსტოს. შემდეგ ვახტანგ მაისაია და შემდეგ აკეთა ფლანგი. ეხლავე ერთი წამით ვაპასუხებინო ჩეკით. მთავარი პროკურორის გადაწყვეტილებაზე რაც შეეხება. მთავარი პროკურორმა გამოიყენა კანონმდებლობის ნორმით, ნორმა თქვენ ცნობილია 218-ს მერვე მუხლი. ეს არის ეს ნორმა თავათვე საქართველოს პრეზიდენტმა სააკაშვილმა 2011 წლის 17 ივნის ვიღაცისთვის შეასწორა და ვიღაცისთვის შეიტანა ცვლილება. არ ვიცი ვისთვის. საკითხავია რამდენი ნორმა იქნა გამოყენებული სპეციალური შეთანხმების თავი პროკურორის მიერ, იგივე ადეიშვილის მიერ, სხვადასხვა პირების მიმართ, ან ვისთვის იქნა ეს შესწორება შეტანილი, რამაც საშუალება მიცა იურიდიულად თავი პროკურორს გამოეყენებინა ეს ნორმა. იურიდიულად თავი პროკურორს არ დაურღვევია კანონი. ხა რაც შეეხება ზნეობრივ ხარეს და გამოტანაზე, რატო ადრე არ გამოვიტანე და რატო ადრე არ გავასაჯაროვე. რატომ სხვა არ გამოიტანა? არ უნდა გამომეტანა, ეს არის ჩემი დანაშაული მითხარით. მიპასუხეთ, რატომ სხვა არ გამოიტანა ჩემს გარდა 18-ვე დაწესებულებ, რომელიმე დაწესებულებიდან კადრები? ჩემ თავზე ავიღე მთელი რისხვა და მთელი დარტყმა ნაციონალური მოძრაობის და მთლიანი მთელი საზოგადოების, რა თქმა უნდა, ვინც აზროვნებს და ვისაც რამე, ვინც ვისაც არ სურს რაიმე დანახვა ხინჯის ადამიანში და ვინც არ არის ჩა საფრებულის პოზიციიდან. მე გამოვიტანე მაშინ, როცა შევძელი ამის გამოტანა და გავასაჯაროვე ჩემ თავზე ავიღე იმეორო მთელი დარტყმა. მე წამებაში არ მიმიღია მონაწილეობა. მე 2012 წლის სექტემბერ-ოქტომბერში 310 მტკიცებულებაა საქმეში ჩადებული 600 მტკიცებულებიდან. ცით რატომ ჩემთვის საკითხავია და მაშინ რო ჩემ შეხვედრასთან, როცა იყო ჩემი შეხვედრა თავი პროკურორთან, სწორედ ამაზე მქონდა საუბარი. რატომ დგას მთლიანი ეს გამოძიება დაწყებული ადეიშვილის და სააკაშვილის გამოძიებაზე? რატომ არ დაიწყო თავიდან მთლიანი ამ საქმის გამოძიება? მე დღესვე მზად ვარ, ჩემი საქმე გამოეყოს 17 ბრალდებულის საქმის, დაიწყოს თავიდან გამოძიება. მე თვითონ მოვითხოვ ამას, ამდენი შეტევის, ამდენი საზოგადოების აგრესიის შემდეგ მე მივიღე თავამდე გადაწყვეტილება. არა, დავამთავრებინე. თუ შეიძლება ვახტანგ მაისაიას მიეწოდე ამდენი მიკროფონი და შემდეგ თქვენს ნაფიცნობ საჯულებმა განიხილოს ეს საქმე. მე ვერებს ვერ დავამატებ, გამოიძიონ თავიდან, მოიკლიონ თავიდან დაწყებული გამოტანედან, გამოტანამდე თანამშრომლობასთან დაკავშირებით, ვისთან თანამშრომლობდი, პოლიტიკურ განცხადებას რაც შეიძლება, მე თვითონ გამქვიეს პოლიტიკურ ბრძოლაში და მე თვითონ ჩამეტრია ნაცმოძრაობამ პოლიტიკურ პირველი ასეთი წერილითაც საბუძო დგას გამოძიება. ეს არის ნაცმოძრაობის საჯადახსრულების დეპარტამენტის თავმჯდომარის ჭაკუას წერილი, მიწერილი იუსტიციის მინისტრისადმი თუ საგამოძიებო ორგანოსადმი, რომ კოალიციის წევრებს სურთ საპარლამენტო არჩევნების წინ არსებული ხელისუფლებისათვის ზვიანის მიყენება და ამისთვის მიყენებენ მე. ამის დადასტურება სურდა და ამის დადასტურება. ბატონო ვახტანგ, გისმენთ, უნდა გათავისუფლებულიყო თუ არა ვლადიმერ ბედუკაძე პასუხისმგებლობის პროცესისათვის? მინდა ხაზე გაუსვა რამდენიმე მნიშვნელოვან ფაქტორს და შევეხო ეს მომენტს, რომ თუ რატო დაიწყო დღეს სიტყვაზე რომ გახდა აქტუალური გაწოდებული პირობებთან თქვა ბედუკაძე გეიტის საქმე. თუ ესე პირობებთან შეიძლება უწოდოთ ამ საქმეს და საიდან მოდის ამის სათავეები? მინდა თქვა რომ ეს არის საკმაოდ შავი პიარ ტექნოლოგიის მეგა პროექტი.
თუ საიდან უბერავს CEO, მეგონი ნათელია, ვინ დაიწყო, ვინ დაიწყო ამის ინიციირება, ვინ დგას ამის უკან და რატომ მოხდა სწორედ ამის ასე ვქოთ ამ შავპეალ ტექნოლოგიის განვითარება ამ მიმართულებით? აქ მარტო არა საუბარი ადო ბედოკაძის ფაქტორთან დაკავშირებით, ფაქტორთან მიმართებაში, არამედ საუბარი ის რომ ხდება იმ საშინელი უფრო ფაქტების გადაფარვა, რომელიც დღეს ხდება იგივე ახალციხეში, ის ხდება რაც სამეგრელოში ასე ვქოთ წარმოჩენილი წამებების გაცილებით მძიმე ფორმის ფაქტები, რაც მე მინდა როგორც პოლიპატიმარ გითხრათ, რომ გდანის მერვე საკონცერნო ბანაკში იყო ჩვეულებრივი ფაქტი, ჩვეულებრივი მოვლენა და ბუნებრივია, რომ ამ შავი პირა ტექნოლოგიის სცენარისტები არ არიან საქართველოში და ეს სცენარი არ დაწერილი საქართველოში, ანუ მას სხვა იმ კუთხედან უბერავსიო, თუ საიდან შემიძლია კონკრეტული წყარო. შეგეძლოთ დაგესახელოთ პრეზიდენტ ელცინის ყოფილი მრჩევლის ოლშანსკის ციგნით დაიკითხა პოლიტიკური კონსალტინგი, იქ არაწერი აღნიშნული პირა ტექნოლოგიების მეთოდი. ეს ერთი. და ბუნებრივია, ჯობია დავიწყოთ თუ რისი გადაფარვა ცდილობს ის ძალა, რომელიც ელემენტარულად იდგა უშუალოდ ამ სისტემური ადამიანის აბუჩა დაგდებს და წამების უკან. ეს ერთი. მეორე მომენტი, მინდა კიდე ხაზე გაუსვა. როცა საუბარია დაუშვათ იმ გადაღებებზე და იმავეზე, მაშინ დაუსვათ კითხვა, ვინ იდგა, ვინ გასცა ბრძანება, რომ მოხდარიყო აღნიშნული წამებისა და ფიზიკური ასე ადამიანთა აბუჩა დაგდების კადრები? ვინ გასცა ბრძანება, ვინ დგას ამის უკან? შეიძლება ბატონ ლადო და ის ადამიანები იყვნენ უბრალოდ ამ სისტემის სხვეული, ის იყვნენ რეგიდიგით შემსრულები პირობითად, შეიძლება ვთქვათ, შესაძც გამოძიება უნდა ყოფილიყო ობიექტორთან გამოძებული ყოფილიყოს ერთი, მაგრამ ვინ იყო ამის უკან? ვინ იყო მთავარი სცენარისტები? ვინ გასცა ბრძანება? რატომ არ დგას ეს იგი პასუხო საკითხი თუნდაც იგივე ხათუნა კალმახელიძის, შაშკინის, იგივე მიხეილ სააკაშვილის, რომელიც იყო მთავარი არქიტექტორი? დღეს რო გამოდის და ლადო ბედოკაძე ამბობს, რომ ის იყო თურმე შემსრულებელი, გადამღები და ასე შემდეგ, თვითონ სად იყო ამ პერიოდში? ბატონო, ხარ აი ამდენი შეკითხვა დასვით თქვენ თავად ახლა. კი ბატონო. და მეორე მესამე, რატო გახდა საჭირო, რომ პასუხისმგებლობისგან გათავისუფლებული ყო ადამიანი, რომელმაც შეიძლება ამ შეკითხვებს უპასუხოს, ხო? რატო დასვით შეკითხვები, რომელზეც შეიძლება პასუხი კონდეს გარკვეული, თუნდაც ბატონ ვლადიმერ ბედუკაძეს. რატო მოხდა ამ ეტაპზე მისი პასუხისმგებლობიდან გათავისუფლება? მე მგონი პირველ ნაწილში შენს კითხვაში გავეცი კარგო პასუხი თუ რატო მოხდა. ანუ რასთან არის დაკავშირებული ეს მომენტი? იმიტომ რომ ეს საკითხი გადაწყვეტელება სიტყვა ეს ვთქვათ გენერალ პროკურორმა მიიღო სწორედ რამდენიმე თვის უკან, ხო? და მაშინ რატო არ აგორდა ეს მომენტი? აგორდა ხოლმე იმ პერიოდში, როცა ჩვენ ქონდა კონკრეტული ფაქტები ახალციხის კიდევ ერთხელ მაგალითი. ანუ გამიღებული ასე ვთქვათ, როცა კვლელები და ჩალათები გამოუშვეს ყოველგვარი ასე ვთქვათ, მე ვიტყოდი სამართლებრივი იგნორის გარეშე, როცა კოტე კობლაშვილი გამოდის და ფაქტობრივად 20 წუთის შემდგომ ახორციელებს უზენაეს საბჭოს თავმჯდომარე, სასამართლოს თავმჯდომარე, აკეთებს არღოს ყოველგან პრეზუმციას, აკეთებს ახორციელებს პიდაპირ დელიქტს. ანუ შესაბამისად, მე როცა ხდება დაუშვათ იგივე სამეგრელოს კადრების ასე ვთქვათ აღმოჩენა და გავრცელება, რომელსაც საერთაშორისო რეზონანსის დონეზე მიდის საქმე და ელემენტარულად მაშინ უნდა დაესვას კონკრეტული შემსრულებების პირების დაჟის ამბავი. და მესამე ერთი მინდა კიდე აღმოჩენა, ერთი მომენტი, საინტერესო მომენტი, რომ ის რომ ბუნებრივია ჯეზეთის მთავარი პროკურორის, ალბათ კიდე მომენტი, ვინ მისა დაუშვა თუნდაც ვინ ჩაწერა თავის ძროზე მთავარი პროკურორის აღნიშნული დისკრეტაცია. დისკრეტის დისკრეტერებს უფლება, ვინ მისა, ვინ ჩაწერა დაუშვა სამართლებრივად, ვინ განსაზღვრა ეს ნორმა, რომელთა დაუშვა იგივე სიტყვა ეს ვქოთ, გამოიყენა თავმა პროკურორმა კელაშვილმა აღნიშნული მომენტი. ჯესეთის კელაშვილმა გამოიყენა ეს ნორმა იმისათვის, რომ შესაბამისად მოხდა სისტემური და მე ვიტყოდი დანაშაულებრივი დანაშაულების გამოვლენა და დაფიქსირება. ჯესეთის მე კიდე ერთ ხაზს მინდა გავუსვა ამ ადამიანებს, რატომ და ერთის მე გავრცელება. გეტყვით რომ სხვადასხვის იმ ადამიანები, რომლებიც იბრძოდნენ სამართლიანობის ჯეკეთ ციხეებში, ორი ადამიანი დაიღუპა ციხეში, ერთი მამუკა ზერეკიძე და მეორე თეთრაძე, სერგო თეთრაძე. ეს ორი ადამიანი დაიღუპნენ საშინელი წამების ფორმების კუთხით. აი პასუხი, რატომ მოხდა დაუშვა ეს მე ამის გამოზერება. მოგესალმებით. ილია ბარაბაძე, ადამიანის უფლებების დაცვის კავშირის ნდობის თავმჯდომარე. რაც შეეხება ბატონ ვლადიმერ ბედნოკაძეს, უნდა განთავისუფლებულიყო თუ არა სასჯელიდან. ბატონმა ლადო ბედნოკაძემ მართლაც ვაშკაცური ნაბიჯი გადადგა. იმიტომ გადადგა ეს ვაშკაცური ნაბიჯი, რომ მე მგონი მან გააცნობიერა, რამდენად დამნაშავია და თუ არ არის დამნაშავია აღნიშნულ საქმეში, მე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადამიანმა მიხვდა და ის დროს გააკეთა ეს ნაბიჯი, რომელიც ჭირდებოდა ჩვენიერს, ჩვენ ქვეყანას და იმ პატიმრებს, რომელიც დღესაც იხდიან სასჯელს. იქა ზოგიერთი წამებული პატიმრები ყველა არ განთავისუფლებს, რა თქმა უნდა. იქ ამინისტიამ განთავისუფლა მუხლების მიხედვით და რა იმის მიხედვით მე როგორ აწამეს. ამიტომ მე პირადად ბატონ ვლადიმერ ბედნოკაძეს ასეთ ადამიანს, ვინც
რისკი გასწია დიდი და გადადგეს ნაბიჯი, მაშინ არ იყო გათვლილი რაღაცა პოლიტიკურ ნაბიჯებზე. ასევე დიდი მადლობა ეთქვის ქალბატონ ირმა ინაიშვილს, რომელმაც ეს გაახმიანა. ეს ორი ადამიანი არის, რომელმაც შეცვალა პოლიტიკური წყობა ჩვენ ქვეყანაში. არის სამთავრობა. ერთი წამი თან არის სამთავრობა ორგანიზაცია. მე გასაზღვრავ აქ ვინ ვიროდის ეს. ობობავშ და დახმარების ახალგაზრდული ფონდი, იგივე არის სამთავრობა ორგანიზაცია გახლავართ. მე დიდ მადლობას უხდი ბატონ ვლადიმერ ბედუკაძეს, რომ ეს გაასაჯაროვა, აი ეს და გამოიტანა და ნაციონალების რეჟიმის მსხვერპლის ამსახველი კადრები და მე ასევე რა თქმა უნდა ბატონ არჩილ კბილაშვილს დიდ მადლობას უხდი რომ აი ესეთი გადაწყვეტილება მიიღო. ამავდროულად ძალიან კარგი იქნებოდა, მე ვარ შვილმკვდარი დედა და ძალიან კარგი იქნებოდა თუ გამოიტანდეთ ჩემი შვილი მაგალითად ღუდუშაურის ავტოყოფოში მოკლეს. იგივე თუ გამოჩდება ვინმე მე მირათ ვთვლი ბატონ ვლადიმერ ბედუკაძეს და თუ ვინმე გამოიტანს იქ რა ხდებოდა 2011 წელს იგივე ღორის გრიპთან და სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით. მარინა ქებაძე ერთ-ერთი პატიმრის დედა არის ჩვენთან სტუმრად და გვაქვს მე მგონი შესაძლებლობა მას გავესაუბროთ. ქალბატონ მარინა. დიახ. გისმენთ უკაც რა. დიახ. თქვენ გსურდათ სიტყვა და ეს რომ ვლადიმერ ბენდუკაძის წინ ვდგევარ, ვზივარ და მე უნდა ველაპარაკო. შემომხედე ვლადიმერ ბენდუკაძე, მე რატი რეხვიაშვილის დედა ვარ? კაცი რომელიც იძახი რომ თურმე თქვენ წამებაში არ მიგიღიათ მონაწილეობა. რა უყოთ ამ განცხადებას? რა უყოთ ჩვენ დასერილ შვილს, რომელსაც ჩვენ მარილს აყრიდი? აწამებდი რომ საქართველოსი შეგეყვანა. რა უყო იმ ჩემს გაწამებულ შვილს, რომელსაც დღეს გაიგო რომ ეს მწამებელი ბენდუკაძე, რომელიც რას უკეთებდა იქ თვითონ ბენდუკაძე და არა სხვების. თქვენ იმას აკეთებდით, რაც არ უნდა გაგეკეთებინათ და დღეს გმირი გამოდიხართ აქ, ესე უსირცხვილოდ თავს არ ხრით? მე მიყურებ თქვენ რატი რეხვიაშვილის დედას და ქალს, რომელსაც მე თქვენ პროვოკატორი მითხარით და ივანო მერაბიშვილის აგენტი ხარ და ფულს გაფინანსებს მირმა ინაშვილიო, არ აქ ჩვენიათ გამეცით ახლა პასუხი, ვინ გაწამე, ვინ გთხოვდათ იმას, რომ იქ უკვე მისჯილ ნაწამე პატიმას, რისთვისაც რომ ზის, ეგეც არიცით ჯერ? რატომ აწამებდით თქვენ და თქვენ კარგი ვაჟკაცი ხართ დღეს რომ გამოდიხართ რომ თქვენ წამება გითხრეს და ამას აკეთებდით მიჯილ პატიმარზე? თქვენ როგორ არ აქ ჩვენიათ არ თქვენ მე რამდენჯერ მითხოვე თქვენ ჩემთან შეხვედრა და მე თქვენ შეგნებულად არ შევხვდით. მე დღეს იმეც ჩემ პატივს რომ მე აქ მოვედი. შეგცხვეთ თქვენ ვლადიმერ ბენდუკაძე და თქვი სიმართლე. რა მოხდა? რატო აწამდით ჩემში? ვინ გავალებდათ მის წამებას? ვინ იდგა თქვენს უკან? მე მაინტერესებს ის. ერთი წუთი. და დღეს გამოდიხართ და სირცხვილი იმ ჩვენ პროკურორს, გენერალ, დიახ, გენერალ პროკურორს, ვინ თქვენ ესე გაგათავისუფლა და ჩვენ ლაფი დაგვასხა თავს დაზარალებულ ადამიანებს? რას გვიმყიდებები? რა პასუხი უნდა გაგვცეთ ჩვენ? ერთი მაინტერესებს. მივცეთ შესაძლებლობა პასუხის გაცემის და შემდეგ. მე მაგის პასუხები მე უკვე ვიცი. ამა პასუხი უკვე გაგვცა აქ. გაგვცა პასუხი აქ. მადროვეთ, ხო, კი ბატონო, თქვენ მე დედა ვარ და 100 შვილიც რო ყავდეთ, თუნდაც ერთი შვილი. არიცით რა არის? არა, მე მომეჩით იმის საშუალება რომ გითხრათ. აი აგერ ჩემი შვილის წერილი განცხადება. მე დღეს აქ იმედის თახოვით მოვიტანე ეს აქ თხოვნით. წაიკითხეთ ეს და მე გამცის ბენ. ქალბატონ მარინა, მიკროფონი გაქვთ თქვენ, მოდით მივცეთ შესაძლებლობა პასუხის და თუ რამის თქმა მოგინდებათ, შეგვიძლიათ თქვათ ისევ. გისმენთ. რატომ არ ვიმართეთ ქალბატონო თქვენი სახელი მარინა საქართველოს თუნდაც პროკურატურას ამწამების? კი ბატონო, მიკროფონი რობის მიმართეთ? რატომ არ ვიმართეთ? ან რა ღონიზი, ან რა ისენია მიღებული ქმედებები თუ იცით ამის შესახებ? მე ეხლა ვადასტურებ. არ მე შეკითხვა გამიჩნდა ბატონო, მე ვადასტურებ. რატი რეხვიაშვილი პატიმარი? ანუ ეცნობათ იცით ამ ადამიანის შესახებ და ქალბატონმა ძალიან მიმებრალდება. მე ვიცი ისტორია პრესიდან, ნუ არ ვიცი ხა ამას ახალი რა დავარქვა და მე ქალბატონს ხლა შეუწყობას არ მიმყენებია და არც საქარ ვიკადრებ. მე არ ვიცი ამ საქციელს. მე ვიცი პატიმარი რატი რეხვიაშვილის ისტორია პრესის ფურცლებიდან, რომ მან რომელიღაც სავაჭრო ცენტრში მოკლა თანამშრომელი პოლიციის და შემდეგ ის ხელახლა განთავისუფლებული იყო პატიმრობიდან. მე შემდეგ პარლამენტის სხდომაზე იყო, წინა პანწოვის პარლამენტის სხდომაზე ტანილი მის საკითხი და ხელახლა მოხდა მის შემოსახლება, ანუ გათავისუფლებული იყო პირავ გირაოთ და შემდეგ მოხდა შემოსახლება ამ კოლობის შემდეგ, მაგრამ მე ამ ადამიანს საერთოდ თითი არ დამედია, საერთოდ არ მიმიღია დაწესებულებაში, საერთოდ არ ვიცნობ.
საერთოდ არ ვიცნობ თქვენ შვილს და თუ თქვენ ვინმემ, თუ თქვენ ვინმემ დაგიკვეთათ, დაგავალათ, მე ვიცი რომ თქვენ იყავით ნაცმოძრაობის კოორდინატორი, როგორც ვიცი. არ მისმის, არ ერთი წუთით გამაგონეთ რაღაც მიხრა. მე ბატონო, მე ვიცი რომ თქვენ იყავით ნაცმოძრაობის კოორდინატორი, მეტი დათქვამი გაამყაროთ. თქვენ ბენდუკაძე თუ დღეს აქაც არ იტყვით იმ სიმართლეს, ამ ხალხს თვალში ნაცარს აყრით და კიდევ ერთხელ ტყუილს ლაბარაკობთ. როგორ თქვენ ნამისა ეს რაც მოყევით ახლა რაღაც გირაობის რაღაც ეს რო ზღაპარი არის, ამ მსგავსი არაფერი მომხდარა. ჯერეთი ჩემი შვილი რატომ ზისე ეს ხელახლა გასარკვევი და ხელახლა ის გამოსაძიებელი თუ 15 პოლიციას ერთი ვანოს კარგად შეერღებ პოლიციას ბიჭი ისე მოერება სისხლი არ დაიღრება დანაზიანების არ დატოებს და იქ არაფერი 12 უყურებს. ბატონო ეს სხვა საკითხია ვთქვათ, მაგრამ ჩვენ საუბრობთ აქ ქონდა თუ არა მონაწილეობდა თუ არა ბატონ ვლადიმერ ბედუკაძე თქვენი შვილის წამებაში, ამაზე ვაპარაკი. თქვენი ნათქვამი რითი შეიძლება გაანთქვას? აი ამ განცხადებით რომელიც 24 ოქტომბერს ჩემმა შვილმა გააკეთა და მე განცხადება მერაბიშვილის დიახ თქვენ და მერაბიშვილის წინააღმდეგ შეტანილი მაქვს გენერალურ პროკურატურაში 5 ნოემბერს. მე ჩემი და მერაბიშვილის? დიახ თქვენ და მერაბიშვილის წინააღმდეგ შეტანილი მაქვს სარჯელი. სარჯელი 5 ნოემბერს. ერთად ვაწამებდით ქალბატონ ეგმაინც მითხარით რომ ვიცოდე. ერთად ვაწამებდით თქვენ და შემდეგ თქვენ. მარი სერავდით და მარი მე და მერაბიშვილის სერავდით და მარი ბატონო ვლადი. თუ საჯეროა ბატონო ბატონო. ბატონო ვლადი. კიდევ მოგცემ სიტყვას ქალბატონო უბრალოდ მე გახლავართ კიდევაც ავთქვი არასამდროს ხელმძღვანელი თან ვარ სისხლის სამართლის ადვოკატი. ძალიან არ მინდა რომ შებრუნდე უკან, მაგრამ მინდა ერთი რაღაცა გითხრა. შენ საქართველოს მთავარმა პროკურორმა საპროცესო შეხმება გაგიფორმა სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 209 მუხლის პირველი მეორე ნაწილისა და 218 მუხლის საფუძველზე. ხო ეგრე იყო. თქვენ თუ იურისტი ბზანდებით, მაშინ მე გეტყვით რომ ბრალდებულს გაგიფორმა საპროცესო შეხმება ბრალზე და სასჯელზე შეთანხმებით ან მარტო სასჯელზე. არა, უკაცრავად კითხვა, მე გეუბნები ერთ რამეს. ამავე 218 მუხლის მეოთხე ნაწილში გაქვს ვალდებულება სახელმწიფოსადმი. ასევე მეექვსე ნაწილი გეუბნება იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ პასუხისგებლობისგან განთავისუფლებული ხარ ნასამართლობის მქონე პირი. ხოლო 215 მუხლის მეოთხე მაინც ვერ ხვდები. გეტყვი ერთ რამეს. ძალიან არ მინდა რომ დაბრუნდე. 215 მუხლის მეოთხე ნაწილისთან და მეხუთე ნაწილის თანახმად თუ ის ჩვენებები და ის მასალები არ დაადასტური და გამოძიებას და სახელმწიფოს არ დაეხმარე იმ რაღაც სისტემურ დანაშაულის გამოვლენაში პროკურორს აქვს უფლება გაგიუქმოს საპროცესო შეთანხმება და დააბრუნოს საქმე არსებით განხილვა. იცი ეგ? ამით რისი? ამის იმის თქმა მინდა რომ ვლადიმერი ამბობს ერთ რამეს, რომ მე დანაშაული არ ჩამიდენია და უდანაშაულო ვარ. ამ შემთხვევაში ბრალდებულთან საპროცესო შეთანხმება ვერ გაფორმდება. 219 მუხლის პირველი მეორე მუხლის თანახმად. ერთი წუთი, ერთი წუთი. ანუ თუ ადამიანი არ არის ბრალდებული, მასთან არ ვერ გაფორმდება. გასაგები. მე პასუხი გავხდები. შეკითხვები ნახოთ და ერთი წუთი რა? მუხა რა? ხობა. პროკურატურას გააგებინე რომ შენ მიუხედავად იმისა რომ გაგართავთ ნასამართლო მქონე თითულები და ვალდებულება და აიცით რა თქვენ ისწავლეთ კოდექსი მე მაშინ მოგიწოდებთ რა ძალიან ხო თუ იურისტი ბზანდებით ჩაიხედეთ კოდექსში ისწავლეთ და შემდეგ კი ფისაუბრეთ გასაგებ ბატონახთან გისმენთ და შემდეგ თქვენ თქვენ ერთი გავაკეთო განცხადება იმით რომ როცა მოიყვანეს კაპიტონ მარინა თქვენი შვილი რატი რეხვია შვილი მახსოვს იმ პერიოდში მე ვიყავი каранტინში ევა ჩასული, იმიტომ რომ მე გამომწესე კარცერში, აი დოკუმენტიც არსებობს, ამისი ოფიციალური დოკუმენტი არსებობს, როდის ხომ მე კარცერში ჩასული, 20-ჯერ კარცერში ჩასული. იმ პერიოდში შემოიყვანეს და ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვესმოდა როგორ აწამებდნენ თქვენ შვილს, მაგრამ მე მინდა იმაში თქვა რომ იმ პერიოდში ბატონ ლადოსმენა არ იყო. და ძეში თქვენი შვილი მე მინდა თქვა რომ მართლა იყო ნაწამე იყო, შეიძლება ჩვენ გვესმოდა მისი ხმა, მე გამიყვანეს ერთ პერიოდში ხამოს და სისხლის გუბეები იყო. ელაგა იმ პერიოდში ან როგორც მახსოვს, ყოველ შემთხვევაში ბატონ ლადოსმენა არ იყო. ყოველ შემთხვევაში ამ კუთხით ის ვინც აწამა და ვინც ნამდვილად იყო ჯალათები, მელაძეებიდან ესენი, აი დოკუმენტი არსებობს. ყოველ შემთხვევაში მე მინდა გითხრათ ეს მომენტი. მე თვითონ ვიცი რომ უკან აწამებია თქვენი შვილი, კი ბატონო, მაგრამ თქვენს ერთი მიკროფონი გადააწოდეთ უკან. კი. უკაცრავად მოусმინოთ, მოусმინოთ და შემდეგ. უკაცრავად გაქმევინებთ სიტყვას. თანმიმდევრულად უნდა მივყვეთ ყველაფერს, გისმენთ. პატივცემულო მეგობრებო, ჩვენ შემსრე გავხდით წამების კადრებისა და ჩვენ დავინახეთ რეჟიმის სისასტიკე.
აი ესეთი სასტიკი რეჟიმის პირობებში მე ძალიან გულიმტკივა რომ არსებობენ ნაწამები პატიმრები და უთანაგრძნობ ნაწამები პატიმრების დედებს. მე როგორც უფლებადამცველი გახლავართ ზაზა დავითაია, ასავალ-დასავალი ჟურნალისტი, ყოფილი პოლიტპატიმარი და ყველა პატიმრის მეგობარი და ყველა პატიმრის ქომაგი. მაგრამ ასეთ შემთხვევაში მე მინდა გაითვალისწინოთ რომ როდესაც ადამიანი რეჟიმის კლანჭებშია, არც ის არ არის გამორიცხული რომ მას აიძულონ ვთქვათ რაღაცა განცხადების დაწერა, რაღაცა დოკუმენტის შექმნა და რეჟიმმა ეს გამოიყენოს. მით უმეტეს რომ ალბათ ყველას კარგად გვაქვს გაცნობიერებული დღევანდელი ხელისუფლების ყოფნა ძალაუფლებაში ორ ადამიანზე იყო დამყარებული. ეს არის ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც არჩენები მოიგო და ეს არის ლადო ბედუკაძე, რომელმაც მისდა უნებურად შექმნა ის მუხტი, რომელზე დაყრნობითაც შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა არჩენები მოიგო. აქედან გამომდინარე რეჟიმის დაინტერესება ამ ადამიანის დისკრედიტაციისათვის არის აშკარა. და ფაქტორი რომ იგი შეურაცხოს, იგი ვთქვათ მოსყიდულად თუ ვთქვათ ფულზე გაყიდულად წარმოაჩინოს, არის ეს დაინტერესება აშკარა. მე მინდა ქალბატონო მარინა, სრული გულისტკივილით გამოგიცხადოთ თანადგომა თქვენ ნაწამებს შულთან დაკავშირებით, მაგრამ ამავე დროს გითხრათ, შეიძლება თქვენ არც ხართ საქმის კურსში, არ გამოვიცხავ, რომ ის განცხადება, რომელიც თქვენ ხელში გიკავიათ, სრულიადაც არ წარმოადგენდეს იურიდიულად მტკიცებულებას, იმიტომ რომ ის იყოს ზალდატანებით დაწერილი. ეხლა რაც შეეხება მეორე საკითხს, თუ შეიძლება, თავად საკითხის ასე დასმა, უნდა გათავისუფლებულიყო თუ არა ლადო ბედუკაძე პასუხისგებლობისგან, მე არასწორად მიმაჩნია. პასუხისგებლობისგან ათავისუფლებენ დამნაშავეს, ვისაც აქვს ჩადენილი კონკრეტული დანაშაული. მე როგორც ყოფილი პოლიტპატიმარი, რომელმაც ჯერ კიდევ რეჟიმის ზეობის დასაწყისში პირადად გავიცანი ლადო ბედუკაძე მე-6 ციხეში, რომელიც არანაკლები სიმკაცრით იყო ცნობილი, როგორც შემდგომში მერვე დაწესებულება. ეს ადამიანი, პატივცემულო მეგობრებო, თავისი მკერდით ეფარებოდა ადამიანებს ცემის დროს, პირდაპირ შედიოდა კონფლიქტში ადმინისტრაციასთან, ხოლო ნაწამებ ადამიანებს სიგარეტი, ერთი ღერი სიგარეტი ღვთისმყალობად აღიქმებოდა, გადიოდა საკუთარი ფულით ყიდულობდა და შემოქონდა. ნაწამი პატიმრებისთვის ბუშლატები შემოქონდა, რომ კინის ნარებზე რბილად წოლილიყვნენ და თავის მოკვლის პირას მისული მალხა ზარქანია ჩემთან ინტერვიუში ხმამაღლა აცხადებს, რომ მხოლოდ ლადო ბედუკაძის მიერ შეგონებით გადარჩა ის სიკვდილს. თვითკვლელობით სიკვდილს. მადლობთ, მოდი თქვენ ის და სულ ყოველას გიდასურებთ პატივისცემას. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა აზრი გაგვაჩნდა, მე როგორც იურისტი და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, ჩემს კოლეგებთან ერთად, ეს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოცია იქნება, ასოცია თუ სხვაებიც იქნებიან, ჩვენ მიგვაჩნია და ვთვლით, რომ სამართლებრივადაც და დისკრეციული ფრონტლების ფარგლებში პროკურორ თავარი პროკურორის გაწყვეტილება იყო უსამართლო და ბატონი ვლადიმერ ბედუკაძე, მიუხედავად იმისა, რომ არც ერთი ადამიანი, არც ერთი ქართველი ციხისთვის არ მემეტება მორალურად, მე ვთვლი რომ იქ უნდა იყოს. ერთი კითხვა მას ბატონო ახო, სინაულთა კიდე სინაულზე უნდა ვიკითხო. როცა თქვენ თვალი წინ აუპატიურებდნენ და კამერით იღებდი, კაც ხო ხარ, რას აკეთებდითო? არა, არ არის შეურაცხყოფა ბატონოზა და კაცები ვართ ხო? თუ გმირობაზე ბატონო ზაზა, ბატონო ვახო, თუ გმირობაზე გვაქვს ამბიცია და შარვა კოსტუმებით პოლიტიკოსებს ვემსგავსები. ხო, კარგი, გასაგებია ირაკი, მადლობა. ორი მადლობა ბედუკაძეს, აგერ ხმამაღლა ვიძახი, რომ გაასაჯაროა, იმიტომ რომ ამის საფუძველზე ჩვენ ხელისუფლება შევცვალეთ. ჯიგარი ამ კუთხით მარა. მაინტერესებს. არა, არა, ხო, შო. ხოდა რაც გძნობდა გაუპატიურების თვალს. ირაკლი, უკაცრავად. ითქვა პოზიცია, გასაგებია. მოუსმინოთ ვლადიმერ ბედუკაძეს და შემდეგ თქვენ. გათქმევინებთ ბატონო ჩემო ერთი წამით. თუ ჩემი დანაშაულია რომ გამოვიტანე საპრობილიდან, მე ხო გამოვიტანდი აუცილებლად, ისე ამნაბის გადავდგამდი, მაგრამ ვერ მივიღებ უსაფუძვლო ბრალდებებს აქ დარბაზში. თითქოს მე ვიყავ წამებელი, ვსერავდი, მარის ვაყრდი. ეს არის, არ ვიცი, გაუგონარი რაღაც ჩემს იმა და ესეთ რამე როცა ადამიანს არ ჩაუდენია, უბრალოდ არ შემიძლია რომ ავღელდე და არ შემიძლია რომ არ ჩემ. ერთო დამამთავრებინე, ძალიან გთხოვ, ძალიან გთხოვ. ეს თუ სახალხო სასამართლოა, ეს თუ სახალხო სასამართლოა. ბოდიში. კი ბატონო, იყო სასამართლო, მე მზად ვარ, პასუხი ვაგო, მე მზად ვარ, ხვალვე დაიწყო ჩემი საქმის ხელახალი გადასინჯვა, თუ არა მე თქვენ პასუხს გაგებინებთ, ქალბატონო მარინა. პასუხს გაგებინებთ, რა თქმა უნდა, ცილისწამებისა. უკაცრავად, უკაცრავად. სიჩუმე თუ შეიძლება. მოусმინოთ ერთმანეთს. პასუხი გავწე ჩემს კოლეგას და აგრევე სპეციალისტ იურისტს. ბატონო, მე არ მითქვია, რომ თავარმა პროკურორმა გამოიტანა არასწორი გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება ერთითუთ
გადაწყვეტილება არის სწორი. ასევე საზოგადოება მიწოდეს, რომ ლადო ბედუკაძე მიუხედავად ამ გადაწყვეტილებაზე ითვლება ნასამართლო მქონე პირად. ასევე ლადო ბედუკაძეს აკისრა ვალდებულებები სახელმწიფო წინაშე. მთავარმა პროკურორმა როგორც იურისტი მე ვამბობ ერთრამის გამოიტანა სწორი გადაწყვეტილება. რითის არ დაარღვია კანონი. ეს იცით არ არის ახლა ახალი სახელმწიფო არიგა. შენა გაგვალდებულება სახელმწიფო წინაშე. გასაგებია, მადლობთ. გისმენ. ბატონო ვახო. მე მინდა გითხრათ რომ გვაქვს დრო იმისთვის ხედავთ. ბატონო ვახო. ხედავთ ყველას, გვაქვს დრო იმისთვის რომ გავაგრძელოთ დისკუსია. უბრალოდ ერთმანეთს მოусმინოთ. ბატონო ვახო, სატელევიზიო გადაცემებში მე ვერ ვნახე ბედუკაძეს დანაშაული. ბედუკაძეს ლომის წილი უძებს ქართველი ხალხის გამარჯვებაში. ამიტომ ის ჩემთვის ეროვნული გმირია. ეკეთ. თუ შეიძლება ქალბატონს და მერე თქვენ. ქალბატონს მიაწოდეთ მიკროფონი თქვენ. ორდენი ჩამოყიდეთ სააკაშვილს 9 წელი რომ სიცრუეში განყოფებდა 9 წელი კლავდა 9 წელი გაუბედურებდა ორდენი ჩამოყიდეთ მას ხალხო. გესმე. გესმე. ირაკლი უკაცრავად. იქით ცალკე გადაცემა ვერ იქნება უკაცრავად. გისმენთ კალბატონო ისაუბრეთ. ჩართულია ეგ მიკროფონი. გაგიჭირდებოდა თქვენ ინფორმაცია არ აგა. და მე ილაპარაკეთ. აი თქვენ ოჯახში რომ შემიძლია. უკაცრავად. სიჩუმე თუ შეიძლება. სიჩუმე. საუბრობს. უკაცრავად. მოგესალმები თამარავალიანი ადამიანის უფლებათა ცენტრი. ბუნებრივია აქ დავა ალბათ არ წარმოებს იმაზე, ჰქონდა თუ არა მთავარ პროკურორს დისკრეციული უფლებამოსილება განსაკუთრებული პირობებით გაეფორმებინა საპროცესო შეთანხმება ბრალდებულთან ან მსჯავრდებულთან. თუ არის აპელირება სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 218 მუხზე, მაშინ იგივე 218 მუხლით სალსახად ვალდებულებას ანიჭებს პროკურორს. სანამ დისკრეციულ უფლებამოსილებას გამოიყენებს, უნდა გაითვალისწინოს დანაშაულის სიმძიმე. რაუდოთ ჩადენილი დანაშაულის სიმძიმე. მოგეხსენება და იურისტებმა ეს ძალიან კარგად ვიცით, რომ წამება სისხლის სამართლის საპროცესო მატერიალური კოდექსით, სისხლის სამართლის კოდექსით მიიჩნევა მძიმე და განსაკუთრებულ მძიმე დანაშაულად, თუ ის ამამძიმებელ გარემოებებში არის ჩადენილი. ამასთანავე ყურადღებაა მისაქცევი საერთაშორისო კონვენციებზე. წამება შედის იმ საგამონაკლისო უფლებათა ნუსხაში, სადაც არანაირი შეზღუდვა, არანაირი დაშვება საგამონაკლისო წესით არც ერთ პირობებში არ არის დაშვებული. ამება პირდაპირ ამბობს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო იკრძალება მიუხედავად პატიმრის ქცევისა. ბუნებრივია რომ საერთაშორისო კონვენციებს და ჩვენ ვარ წამების გაეროს წამების საწინააღმდეგო კონვენციის მონაწილე სახელმწიფო და გვაქვს ვალდებულება და პირდაპირ გვავალდებულებს კონვენცია რომ სახელმწიფო პრიორიტეტულად ადეკვატურად პრიორიტეტულად და დროულად უნდა გამოიწიოს წამების ფაქტები. ახლა უნდა გამომდინარე ვინაიდან წამება არის სპეციფიური ძიმე დანაშაული რომელიც არ დაიშვება არც ერთ პირობებში, ასეთ შემთხვევაში პროკურორის მიერ დისკრეციული უფლებამოსილების გამოყენება ეწინააღმდეგება. ალბათ, ეს ნორმა რომ მიიღო სააკაშვილო, მაშინ რატომ არ აღშფოთდით? მაშინ რატომ არ აღშფოთდით? წარმოგვიდექით და მოგესალმებით, გენრი ხაროშიძე, ყოფილი პოლიტპატიმარი, ორგზის პატიმარი, შემიძლია გითხრათ 2008-2009 წლის და 2010-2011 წლის. ქალბატონ მარინას მინდა ჩემი ღრმა წუხარება გამოუთქვა დაღუპული შვილის გამო. ეხლა რაც შეიძლება განსახილველ თემას. დაღუპული არ არის, ნაწამები არის უკაცრავად. ღმერთმა კარგად გიმყოფოთ. მე უშუალო თუ არ წამების მსხვერპლი 2008 წელს მაწამა გიორგი ავსაჯანიშვილმა თავის ამსონებთან ერთად და 2010-ში, უბრალოდ 2011-ში ოლეგ ფაცაციამ, რომელსაც სამარცხვინოდ გამოუტანეს 6 წელი და 9 თვე. რატომღაც ამაზე არც ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ხმას არ იღებს. როცა რაღაც პლანის მწეველს აძლევდნენ 11 და 12 წელს და ეხლა ოლეგ ფაცაციას, რომელსაც პირადად ყავს მოკლული ხალხი 6 წელი და 9 თვე. ყოველს დუმს. ლაპარაკობთ პროკურორზე. დღევანდელ გენ პროკურორზე ვლაპარაკობთ. ხალხო, მოდით რა ასე მოვიდეთ რა. ხო, მომეტებული ინტერესი უნდა ქონოდათ ადეიშვილის დროს. 9 წლის განმავლობაში მომეტებული ინტერესი მაშინ უნდა ქონოდათ. და არა ეხლა. ძლივს მე ძალიან კარგად ვიცი, ვადევნებ თვალყურს და ერთი თქვენი არანაირი დახმარება არავის არ მიუღია არასოდეს. ولا არ გინდათ რა ეს დემაგოგია რა შევაში კი არა თავშია ბიჭო უკაცრავად რა თავში უკაცრავად ბოდიშვი ზენჯეოშნიკებია გამომივიდნენ აქ უფლება დამცველები რაც შეეხება ლადო ბედუკაძეს შემიძლია გითხრათ რომ
შემიძლია გითხი გეძველ ბიჭო კიდე როგორ მოდით შეხდე მოდით რა შეეხება ლადო ბედუკაძე სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ ეს იყო ერთადერთი ნათელი წერტილი ყველა პატიმრისთვის ციხეში გდანის მერვე დაწესებულებაში ამას ვაცხადებ სრული პასუხისგებლობით ყველა აბსოლუტურად ვინც კი მე შემხვდა გდანის საპატიმროში სულ ყველა ერთმანეთს უზიარებდით და ერთმანეთს ვეკითხებოდით ამისთანა პიროვნებას როგორ აჩერებენ ამ სისტემაში საერთოდ პირველი როცა დაბრუნდებოდა ადამიანი სასამართლოდან მოიხსენებათ каранტინი უნდა გამოიარო და აუცილებლად აუცილებელი არ იყო ეს დიდი ბედნიერება იყო ლადო ბედუკაძის სმენა თუ ესწრებოდა ამას ხო და ერთმანეთს ვეუბნებოდი ბედუკაძის სმენაში მოყევი კი აუ მაგრა გაგიმართლა ეხლა მუსირებს რაღაც ესეთი ხმები რომ თითქოს ლადო ბედუკაძე მე არ ვიცი რაღაცა თანხა აიღო თუ არ აიღო შეიძლება მე არ ვამტკიცებ არაფერს ამ კადრებში ვიღაცამ რაღაცა გადაუხადა ამაზე თვითონ ლადო ბედუკაძე გაგცემთ პასუხს მე ვსვავ კითხვას ადამიანურად მოქცევაში პატიმრებთან თანხა გადაუხადა ვინ მე ლადო ბედუკაძეს ყველა პატიმარს ექცეოდა ადამიანურად საერთაშორისო გამჭვირვალობის წარმომადგენელი თუ შეიძლება და ბოდიში რა ერთი წუთი და დავამთავრებ რა ჩემ სუბიექტურ აზრს გამოვთქვა რა ეს ლადო ბედუკაძის მიმართ აგორებული ტალღა არ არის ეს არის აგორებული ტალღა დღევანდელ გენ პროკურორზე არჩილ კბილაშვილზე ძლივს გამოჩნდა ერთადერთი ნორმალური ადამიანური სახე მაგ სტრუქტურაში და ეს ბრძოლა მიმდინარეობს არჩილ კბილაშვილის მიმართ გასაგები თუ შეიძლება აქეთ გადააწოდეთ წარმოგვიდეთ მოგესალმებით გიაგვილო ერთი წამით მაკეტაც მოვალთ გისმენთ საერთაშორისო გამჭვირვალობა ჩვენ რამდენჯერმე დავაფიქსირეთ ამასთან დაკავშირებით პოზიცია ანუ აქ ითქვა რომ წამება ეს არის უმძიმეს დანაშაული რა თქმა უნდა ასევე გასათვალისწინებელია ბატონი ლადოს ქმედებები რომ მან საშკარაოზე გამოიტანა ეს კადრები და ამით მოხდა პრევენცია ამაზე ყოველთან ხვდებით ანუ ეს დანაშაული იქნა გახსნილი მაგრამ სრულად განთავისუფლებას რაც შეეხება პასუხისგებლობისგან ეს არ იყოს სწორი გადაწყვეტილება ზუსტად იმ ვალდებულებებიდან გამომდინარე რაც აქვს ჩვენს ქვეყანას თუ ჩვენ ვითვლებით ამ ცივილიზებული სამყაროს წევრად მაშინ ამება ეს არის უკვე აბსოლუტური უფლება, სიცოცხლის უფლებაც კი არ არის აბსოლუტური უფლება. თუ პროკურატურა იძახის რომ იყო ყველა მტკიცებულება მის საწინააღმდეგო, მაშინ რა საჭირო იყო საპროცესო შეთანხმების გაფორმება და ამ გადაწყვეტილების მიღება. მაშინ აქ თანმიმდევრულობას ვერ ხედავ. უბრალოდ საუბარი არ არის იმაზე რომ მაინც და მაინც რაღაცა უკაცრესი ზომები უნდა იქნეს გამოყენებული ყოველას მიმართ. მართალი იყო აბსოლუტურად წეღან ჩემწინ გამოსვლელი ის ხალხი ვისაც ვინც აშკარად მონაწილეობდა ამაზე საუბარი მიდიოდა პროკურატურამ დაადასტურა მათ მისცეს მიზერული სასჯელები და ადამიანი რომელიც ნაშრომობდა მას რა თქმა უნდა უნდა ქონდეს შეღავათი მაგრამ სრულად განთავისუფლება პასუხისგებლობისგან არ არის სტორი ბატონ ვლადიმერ რაღაცის თქმა გსურდა თქვენ და შემდეგ ხო აუ უკაცრავად უნდა გასცეს პასუხი და შემდეგ თქვენ იცით მე პასუხი ახლა ბოლო შეკითხვიდან ისე მოგმართავთ თქვენ მაშინ რატომ არ აპროტესტებდით ბატონო ენჯეოშნიკებო რატომ როცა სააკაშვილმა მიიღო ეს გადაწყვეტილება ჯერ ერთი ეს ჩემი გასაპროტესტებელი არ არის ახლა მე თავს არ ვთვლი წამებაში მე თავიდანვე ვამტკიცებდი და ახლაც ვამტკიცებ რა სრულიად უდანაშაულო. თუ ჩემი დანაშაულია გამოტანა, კი ბატონო, დღესვე წავალ ციხეში ჩემი ფეხით, რომ ვამხილე სისტემური დანაშაული. უბრალოდ ვერ ხედავ მიზანს გამოტანისას კადრებისას მე თუ ვიყავი მწამებელი, მე თუ ვიყავი დამნაშავე, რისთვის ვამხილე ჩემი თავი, რისთვის წავედი გოლგოთის გზაზე, უბრალოდ მაინტერესებს საკითხი, სადაც თქვენი ხმა ისმის იმ შემზარავ კადრებში. რამე პასუხისგებლობას აქვს თქვენ ამ საკითხს? მაგიტომ იყო დარიგებული ვიდეოკამერები, რომ იქ ხმა ყოფილიყო და კადრი ყოფილიყო. არა, თქვენ პირადად რა პასუხისგებლობას გწნობთ, როდესაც ადამიანს აწამებენ პასუხისგებლობას თქვენი ხმა, თქვენ იღებთ ამ ყველა მის მე გადავიღე ყველაფერი და მე გამოვიტანე სპეციალურად ასეთ რამე ხდებოდა დაწესებულებაში და სწორედ ამის პრევენციის გამო გამოვიტანეს სწორედ რაღაც ვეცინაღდგებოდი სწორედ იმას მაბრალებენ ემაშიმდებენ ბრელს ბრალს ამიტომ გამოვიტანეს კადრები რომ სისტემაში აღარ ყოფილიყო მაშინ არანაირი პოლიტიკური დაინტერესება რო ქონია მე და არანაირი ფინანსური მაშინ ვკითხულობ რატომ და ისთვის გამოვიტანე თუ ეს არის ჩემი დანაშაული კი ბატონო რა სიტყვით იმ თანხაზე რომელიც დასახელდა პრეზიდენტის მხრიდანაც 2 მილიონზე ნებისმიერი ნაცმოძრაობის ნებისმიერი წერილი თქვენ არანაირი თანხა არანაირი თანხა არ მომითხოვია თანასწორ გამოტანაში არანაირი თანხა უბრალოდ გამოტანისას არავინ არ იცოდა გამოტანის ფაქტი მე ისე გამოვიტანე ეს ვიდეოკასტა დაწესებულებიდან არავინ არ იცოდა მის შესახებ შემდეგ დაუკავშირდი მე ბატონ გიორგი ლომიაძე და შემდეგ გავაცანი ამ კასტის არსებობა საერთოდ შევატყობინე
მანამდე და მას შემდეგაც თანამშრომლობდი 180-დან. ამაზე უარეს სიტუაცია დამიჯერეთ. ეს ჩემთვის არაფერი არ არის, როცა ხარ მტრის ბანაკში და ისმენ გინებას და დედის გინებას ისმენ, ვინ გაგწირა, ვინ გაიტანა ინფორმაცია და ერთი იმის ასე უზამთ, ისე უზამთ. ეს არაფერი არ არის, ალბათონო. იქ როცა ხარ და ინფორმაცია აწუდი იქ 180-დან ბეჭდავს ყოველ დღე და ნებისმიერი გაზეთი აიღეთ, ნებისმიერი ინფორმაცია აიღეთ, მთელი წლის განმავლობაში დაბეჭდილი ბატონ ზაზას მიერ. ვინ არ იყო ეს საკამარისი? აგვისტოში იყო ბოლოს ქსანში გაუპატიურება, არ იყო საკმარის, მხოლოდ ვიდეო მასალა იყო საჭირო, ნახეთ ვიდეო მასალა. მე ვარ დამნაშავე, კი ბატონო, ვარ დამნაშავე, მაგრამ თქვენს აბსურდი უბრალდებას ეს ქაბულ ძალიან გეშლებათ. ძალიან გთხოვთ, კარგად დაფიქრდით, ძალიან კარგად გაანაზე. ჩემთვის არის უდიდესი დარტყმა და უდიდესი ტრავმა, რაც თქვენ შვილს დაემართა, მაგრამ მეგობრებო, მე ძალიან ისეთი მასში ვარ განწყობაში, რომ ხედავ, რომ აუდიტორია არ იცის. მაპატიეთ, მაგრამ ის საიდუმლო დოკუმენტები აუდიტორიაში ბევრმა არ იცის. საიდან მოდის ეს უბედურება, რა საქართველოში დატრიალდა და ჩემი შვილისთვის, რომ ჩემი შვილი რო ეწამებინა, მე ბოდიში მოეხადა და ასე გამოეტანა, ჩემი შვილი ნაწამები თავისი ხელი და ეთქვა საზოგადოებაში, მე მას გმირას შევრაცხავდი. არ იცით ხალხო, რა საიდუმლო, რა უბედურებაში ვარ და აქ ჩვენ საკამათო გვაქვს იმაზე, რომ კაცმა გამოიტანა და დაამხო ის უბედურება და დაგვანახა, რომ ფაქტურად ყველამ ვიცოდით ეს რა ხდებოდა, მაგრამ ფაქტი გამოიტანა. ამისთვის ხარ გასაგებია, ბედნიერი და მიატოდეთ, თუ შეიძლება აკეთ მიკროფონი, გისმენ, ილაპარაკეთ მიკროფონში, ისაუბრეთ მიკროფონში. ჩვენ ფასო მაყურებლებოდა ყოველ თქვენს აგას მოგმართავთ, რომ სასწორზე იდვა საქართველოს ბედი და იღბალი. ანუ ხუთი წლით კიდე გაგრძელდებოდა თუ არა ეს სატანური წყობილება, რომელიც ანგრევდა და ასპავდა ყველაფერს. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, რომ გაემარჯვა მათ, რა შედეგები გვექნებოდა დღეს და აქ ვიქნებოდით თუ არა. ამიტომ ამ სასწორზე დადებულ საპირწონე დაწონა ბატონ ბედუკაძის მიერ გამოტანილმა მასალამ და ხალხმა ერთხმად დაუდგა მხარში ივანიშვილის თავრობას, რომ გაიმართა. გასაგებია, ცოტნე გამსახურდიას მინდა ისევ მიმართო. ბატონ ცოტნე, თავისი სიცოცხლის ფასად. ბატონ ცოტნე, გესმის ჩემი ხმა? გასაგებია, მადლობთ. ბატონ ცოტნე, გამსახურდიას მინდა მივცე სიტყვა ის კარგით არ არის შესაძლებელი, როგორც მითხრეს. თქვენ ქალბატონო, თქვენ და უნდა დავასრულოთ ცოტა ხანში ეს ბლოკი. ნაია დავითაია გავხლავართ. მეც ანალოგიურად, როგორც ეს ქალბატონი პატიბრის ოჯახის წევრი ვარ, მეუღლე მყავდა პატიმარი და ძალიან წამებაში იყო და როდესაც თქვენ გქონდათ ეგ მასალა 2011 წლიდან 2013 წლამდე დარწმუნდით 2010 წლიდან, ხო, რაღაც ძალიან ჩუმად ლაპარაკობდით, კარგად ვერც გავიგონე, ხან 2000 იყო, 10 წელი იყო, ხან 2011. როდესაც ეს მასალა ქონდა და თქვენ მაგას იღებდით, ნუ თუ ნამუს მარ შეგაწუხათ და ან იმან ჩუმად გადაგეწოდებინათ, 1000 არასამთავროები იყო, 1000 ადვოკატები იყვნენ, ხო? და რატო მაინც და მაინც ამ არჩევნებს დაამთხვიეთ თქვენ, როგორც მახსოვს, თქვენ წახვედით საზღვარგარეთ? როდესაც ეს ამბავი მოხდა, ის გაგიყვანეს ამ ქვეყნიდან საზღვარგარეთ, ეს ვიდეო გამოცხადა ტელევიზიით, თქვენ არ იმყოფებოდით. ძალიან ბევრი კითხვები იყო თქვენთან დასასმელი, მაგრამ თქვენ არ იმყოფებოდით. რატო მაინც და მაინც აი ამ არჩევნებს დაამთხვიეთ, როდესაც შეგეძლოთ ცოტა ადრე გაგეკეთებინათ და 1000 კაცი გადაგერჩინათ? მე ჩემი ქმარი ხო დამიბრუნდა ძალიან ცუდ მდგომარეობაში. აი ვინ გაგცემს მაგ კითხვებზე პასუხს? გასაგებია, ორი მოსაზრება თქვენ და ირაკლი. პასუხს გავცემ. ირაკლი. ბატონულად. სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი ითვალისწინებს. მიკროფონი მიიღეთ და ბატონულადო, სისხლის გასაგებია, გისმე. ბატონულადო, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი ითვალისწინებს ორ შემთხვევას, როდესაც სრულწლოვან პიროვნებებს ან თავისუფლებს პასუხისგებლობისაგან. ერთი არის საპროცესო შეთანხმება, მეორე განრიდება. საპროცესო შეთანხმება. ერთი წუთი გეტყვი. ერთი წუთი. კითხვაზე ვერ ხვდები თქვენ კითხვის არ. თქვენ საპროცესო შეთანხმება ფორმდება ბრალდებულთან, განრიდება მოწმესთან. თქვენთან თავმა პროკურორმა საპროცესო შეთანხმება გააფორმა როგორც ბრალდებულთან, თუ მოხდა განრიდება თქვენი როგორც მოწმესთან?
Ранер განრიდება არ მოხდა. Ანუ მოხდა საპროცო გოდ ბრალდებულთან. განმარტა ამის შესახებ. არა, ვიცი რომ განმარტა, მითა რაღაცას მიხვდეთ რა. არ ვარ დამნიშნული. გასაგები. ირაკლი, ვიში მითა უხადო ერთი წამით საზოგადოებას. შეიძლება. მოუს უკაცრავ. ერთი წამით. რაც არ უნდა ფეხზე წამოდგეთ მიკროფონში თუ არ ისაუბრებთ თქვენს მას ვერ გავიგებ. ბატონო ახო, პირველ რიგში თქვენ მოგიხდით ბოდიში და საზოგადოებას გულწრფელ ბოდიშით რომ ხმასა უწიეთ და თქვენ რა შეეხება ეს ბოდიში მითუ არ ხვდით რომ ინტერესი არ მაქვს თქვენ დასაუბრის. პირიქ მომეტებული ინტერესი მაქვს ჩვენ გარეთ ვისაუბროთ. არ მე მაქვს უკვე ბოდის ახალ კამაჩში უცებგეთ ხვით რა. ბატონო ვლადი, გიყურებ თვალებში და გეუბნები. მადლობა რომ გააკეთეს, გვიან გააკეთეთ თუ დროზე. მადლობა, მაგრამ ჩემი მოსაზრება რომ თქვენი ადგილი პატუცემულო გარკვეული ვადით არის დარაბის მიღება. აბატია რა, კაცურად გეუბნები კაცო. კი ბატონო. გადააწოდე თუ შეიძლება წინ. ბიშა, უნდა აგოს პასუხი თავიდან შაურის მიხადვით. გამოარ. იუცეთ პასუხისგებაში თუ მაგისი ბრალია, კაცო. მეგობრებო. უკაცრავა, ციჩუმე. ციჩუმე. ერთი წუთით. ვახტანგ. ვახტანგ. ერთი წუთი. ბატონო ვახტანგ, ერთი წუთი. ერთი წუთი. მოგესალმებით. და შემდეგ თქვენ. მოგესალმებით, როგორც ყველა ვიცით, წამების მიმართ კანონი მკაცრია. თუ ბატონ ვლადიმერ ბედუკაძეს მიუძღვის მართლაც წვლილი უკაცრავად. უკაცრავად, ბოდიში ვიხდი. გადაცემა მიმდინარეობს აქეთ. უკაცრავად. მოგესალმებით, როგორც ყველა ვიცით, კანონი რა თქმა უნდა წამების მიმართ არის მკაცრი. თუ ბატონ ვლადიმერ ბედუკაძეს მიუძღვის წვლილი ამ დანაშაულში, ეს არის შემამსუბუქებელი, რადგან მან უამრავი ადამიანის სიცოცხლე იხსნა შემდგომში კიდევ წამებისაგან. ეს წარმოადგენს შემამსუბუქებელ გარემოებას. მან ამხილა ციხის რეჟიმი და გამოიტანა სააშკაროზე ეს კადრები. მადლობთ. გასაგები, ბატონო, თქვენ და შემდეგ პასუხის გაცემის საშუალება მიცეთ და დავასრულოთ გასაგები. ეს ნაწილი ყოველ შემთხვევაში ამის შემდეგ კიდევ მეგობრებო, მოგესალმებით და მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ ესეთი ინტერესი ბედუკაძეზე იმიტომაა, რომ ეს არის ერთადერთი პიროვნება, რომელმაც სისტემური დანაშაული გამოააშკარავა. ამიტომ ებძვიან ახლა მაგ თელი ძალები არიან ათობად ბედუკაძე. რომ ბედუკაძეს არა, თქვენ წარმოიდგინეთ არჩევნებს ან მოვიგებდით ან არა. გასაგებია, გასაგებია. თქვენ და დავასრულოთ უნდა გადაწყვეტა. მოკლედ მოგახსენებ ჩემ მოსაზრებას გიორგი ჭელაშვილი, რომ რაც დავაიყო აქ სწორია და ყველა თავის მოსაზრებებს რაღაც ხრი მართალია, მაგრამ სულ რამოდენიმე ხნის წინ პრემიერმა გააკეთა განცხადება, მოითხოვა რომ ეს არის გადასახედი, თქვა ზუსტად, ვლადიმერიც არ უარყოფს რომ უნდა დაიწყოს გადახედვა, სულ მალე დადგინდება გამოძიება, დაადგენს ამას პრემიერ ივანიშვილი თვითონ მიადევნეს თქვა და აგერ ნახავთ ვინ იქნება დამნაშავე და ვინ არა, მაგრამ როგორც მართმადებელი კაცი ხო მე არანაირად მორალი არ მაძლევს იმის საშუალებას რომ გავამართლო ის რაც ხდებოდა მაშინ და რაზეც მადლობა მოსახდელ იმაზე მადლობა უნდა გადაუხადო არ მეშინია იმის პასუხისგებლობის და იმის თქმის რომ მთელი სააკაშო და ის ადამიანები უნდა გაუშვა ციხეზე გაუშვი რა თქმა უნდა მაგრამ იმ ადამიანმა რომელსაც ღვთის წინაშე და ერის წინაშე და მორალი არ ავალდებულებს ამას და იქ უყურებდა ხო იმანაც უნდა აგოს გარკვეულწილად პასუხი და ყველაზე მთავარი არის ის რომ მას აქ პასუხისგებლობა ღვთის წინაშე და ერის წინაშე და გასცემს გამოძიებას და ხალხის ყველაფერს. გასაგებია, ბატონ, ბატონ ვლადიმერ, ისმეთ, ისმეთ. არა გვაქვს ვახტანგ დრო მეტი. გათქმევინებთ. უპასუხოს და შემდეგ თითო-თითო წუთი გექნებათ, ისმეთ. თუ საზოგადოების მოთხოვნა იქნება, დღეს ვადასტურებ ამ ჩემს მტკიცე გადაწყვეტილებას. თუ საზოგადოების მოთხოვნა იქნება, რომ ჩემი რამენაირად ფორმით საპრობილეში ყოფნა ხელ შეუწყობს საზოგადოების გამთლიანებას. სამართლის დამკვიდრებას მე მზად ვარ თოვნით მიმართავ თავარ პეკურს დღესვე წავიდე საპყრობილეში. ეს არ არის პოპულიストური განცხადება, მაგრამ ბრალდებებს რომ ეს თქვენგან ადამიანებისგან რომლებიც ჩირგვებში იჯდა და ელოდა როდის წავიდოდა სააკაშვილი თავისნებით ვერ მივიღებ სამწუხაროდ. ეს ისეთი გადაწყვეტა ეს არ ვიცი თქვენ არ იცი ჩემო კარგო საპყრობილეში რა ხდებოდა. პატიმრებს არ უსმენთ იქ ვინ ცხოვრობდა და ვინც თავის თავზე გადაიტანა მთელი ეს ტრაგედია რაც ხდებოდა. სააკაშვილია მთელი ამ რეჟიმის შემოქმედი, მერაბიშვილია მთელი ამ რეჟიმის შემოქმედი და მე შოქმენი რეჟიმი? მე ჩამოვაყალიბე? ერთი წუთი თუ შეიძლება და ჩაერთო. ეს საკითხი ყველა ინსინუაციები რომ მოიხსნას, მე გამოდივარ კონკრეტული ინიციატივით. საერთაშორისო სამართლის კუთხით თელმა ეგ საზოგადოება ვისა ვართ, არასამთავრობო სექტორი, თუნდაც იგი პოლიპატენემა გავაკეთოთ პეტიცია და მიმართოთ გაეროს ადამიანთა უფლებათა გაეროს ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიას, რათა ამ კომისიამ შექმნა სპეციალური სამუშაო ჯგუფი საქართველოში
ჩატარებული სისტემური წამების შესახებ, ფაქტების შესახებ. სხვადასხვა ჯორის, აღნიშნული პრეზიდენტი არსებობს ჩილეში პინოჩეტთან მიმართებაში. 1975 წელს გაეროს ადამიანთა კომისიამ შექმნა სპეციალური სამუშაო ჯგუფი, რომელმაც გამოიძია ჩილეში ჩასადენი სისტემური დანაშაულებების ფაქტები. მიმართოთ. Кам мен гони инструкციები სამკუთხედის გამო მოგხდები. მოკლედ უნდა თქვა. თუ ამა დაუჭერდეს აბსოლუტურად. აბსოლუტურად მოკლედ. ბატონო მოусმინოთ რაფსაც, მადლობა. ბატონო ვლადიმერ, მოგმართავთ. მე გახლავართ საერთაშორისო მოქალაქე და კონსულფლების დაცვის ამავე დროს პრეზიდენტი საქართველოს თავისუფალი დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარე კინორეჟისორი გიორგი გახოკია. მე მინდა პირადად თქვენ დიდი მადლობა გითხრათ. пирада ჩემი სახელით აქ როგორც ხედავ ყველა სუბიექტური აზრია. ამიტომ დიდი მადლობა თქვენ არაპოლიტიკური და კინოგმირი ხართ. თქვენ როგორც ადამიანი გმირი ხართ დღეს შემთხვევაში. ეს ერთი და მინდა ამაგევე მადლობა უთხრა ბატონ გენერალურ პროკურორს. დიდი მადლობა იმიტომ რომ გამოიჩინა ისიც ვაშკაცობა დღეს რომ ამ აურაში თქვა შენი მეობა შენი პროკურორული ესეთი ავტორიტეტული აზრი. ასე რომ დიდი მადლობა თქვენ. თქვენ და დასრულდება გადაცემის ეს ნაწილი. გისმენთ. ის უნდა. გისმენთ. არა, უკაცრავად არ არის დრო, გისმენთ თქვენ. დასრულებულია. იცით მე დასრული არ არის. მე ბენდუკაძის აუცილებლად შევხვდები, მაგრამ შევხვდები სადაც საჭიროა. მინდა ერთი იცოდეთ, რომ მე განცხადება შეტანილი მაქვს და სარჩელი მაშინ ბენდუკაძისა და მერაბიშვილის მიმართ, რომელსაც 48 საათი დენზე შემიერთა, ჩემი შვილი, მე ბენდუკაძის წინააღმდეგ იმის არა ვარ, რომ ის კადრები გარეთ გამოიტანა. მე თვითონ მომში მონაწილეობდი, რომელიც აქ ოქტომბრის პირველ რიცხვში დასრულდა და როგორ წინააღმდეგ, როგორ საშიშროების წინააღმდეგ ვიდექი, მე ეს კარგად ვიცი და ჩემს შვილმაც, მაგრამ მე ბენდუკაძეს ბრალს უდებდა პასუხს ვითხო იმისათვის, რაც ჩემს შვილს მაგან გაუკეთა, ამისათვის აგოს პასუხი. ამას ნუ აიცილებთ თავზე ბატონო ვლადიმერ და თქვენ თუ ვაშკაცობა ყოფნით, იმას ნუ რაფერს მდაბრალთ ის არის კეთილსინთიერი და მორწმუნე ბიჭი, ტყუილს არ იტყვის და დარწმუნდე და არ გარწმუნდე თამაში, მაგრამ მე რომ ამისთვის მომმართეთ თქვენ რომ მე ვარ პროვოკატორი და იმისა რომ თანხებს ვიღებდი ამაში, აი ამისთვის კი აუცილებლად პასუხი უნდა გამი. გასაგებია. ამოიწურა ამ ნაწილისთვის განკუთვნილი დრო. არა, ვერავიშორ მივცემ სიტყვას. ბოდიშ გიხდით. ეს დისკუსია დასრულებულია და ამ ნაწილის შემდეგ ჩვენი სტუმარი იქნება საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი ლომია. ის ციხის ისტორია, ციხის კადრების ისტორიას მოყვება, ეს არის ადამიანი, რომელსაც ვლადიმერ ბედუკაძემ პირველად გადასცა ის კადრები, რომელიც შემდეგ თელმა საქართველომ და სოფლიომ იხილა. რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით კვლავ ღია ეთერში. მადლობა. მოგესალმებით, ჩვენ კვლავ ღია ეთერში ვართ და ახლა ჩვენი გადაცემის სტუმარია საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი ლომია. მოგესალმებით, ბატონ გიორგი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე შეგახსენებთ, რომ ბატონი გიორგი ლომია არის ადამიანი, რომელსაც 2011 წლის სექტემბერში ვლადიმერ ბედუკაძემ გადასცა ციხის სკანდალური კადრები, რომელიც შემდეგ ყველამ ნახა. ბატონ გიორგი, მოდი დავიწყოთ საუბარი ერთი საკითხით, რომელიც მე შეკითხვად ვაქცია და დაუსვი ვლადიმერ ბედუკაძეს. იმ კადრებში ისმის მისი ხმა. თქვენ მქონდა თუ არა ამაზე საუბარი, როდესაც ნახეთ ეს კადრები, როდესაც მოусმინეთ ამ ყველაფერს? ხმა ისმის იქმის, ეს უცნაურად არ მოგეჩვენათ. ადამიანი გაწვით კადრებს, სადაც მისი მე არ ვამბობ ეხ გადაწყვეტილებას, ვთქვათ რა პროკურორი არა ვარ, ვთქვათ და არც სასამართლო, მაგრამ დანაშაულის ნიშნები შეიძლება გამოკვეთილიყო, იმიტომ რომ იქ მისი ხმა არის, ის იღებს ამ ყველაფერს. რატომ მაინც და მაინც ისეთი კადრები, სადაც მისი ხმა არის, შეიძლება ხმის გარეშეც ყოფილიყო? ну მე მგონი ამ თემაზე თავად ვლადიმერ ბედუკაძემ უკვე გაგცა პასუხი, თუ მე თქვენგანაც მაინტერესებს. კი ბატონო, ახლა მე თქვენამდე ვერ გიპასუხებთ კონკრეტულად, თუ რატომ გამოიტანა ბედუკაძემ კადრები, სადაც თვითონ, ანუ მისი ხმა სადაც ისმის და არ გამოიტანა კადრები, სადაც თქვათ ისმის სხვა დპნკის ხმა. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ფაქტურად აიხლა მე უსმენდი გარეთ ბიჯიკი, ხო, და უსმენდი თქვენს გადაცემას. ისეთი შტაბიწულება მჩებოდა, რომ თითქოს ბედუკაძე სასამართლოზე მოხვდი. მოდით ასე ვთქვათ, რომ ეს თემა მართლაც გაგრძელდა, სერიალივით არის, ანუ ჩერდება, მე ისევ იწყება, მე ისევ ჩერდება და ასე შემდეგ.
ბედუკაძემ რაც გააკეთა, ანუ გამოიტანა კადრები, ეს კადრები მას სახში ჰქონდა. როდესაც მე ვთხოვე რომ ეს კადრები ეჩვენებინა, მან მაჩვენა ეს კადრები, როდესაც ვთხოვე რომ ეს კადრები მოეცა ჩემთვის, მან მომცა ეს კადრები. მან მკითხა თუ რას აპირებ. ბუნებრივია იმ მომენტში ვერაფერს ვერ ვუპასუხებდი და საბოლოო ჯამში ახლა გავიდა 8 თვე გავიდა თუ ვთქვათ 5 თვე ამას მნიშვნელობა არ აქვს. თავარი არის ის რომ ეს ყველაფერი გასაჯაროვდა და ბედუკაძეს ამაში მონაწილეობდა. ანუ ჩემს აზრით ეს უნდა გვაინტერესებდეს. მისი დაინტერესება რა იყო ბატონ გიორგი? მისი დაინტერესება უპირველეს ყოვლისა იყო ის რომ ეს ყველაფერი რაც კი ხდება ციხეში გასაჯაროვებული იყოს. სხვა მოთხოვნები მას არ ქონია? სხვა მოთხოვნები მას რაც ჰქონდა, ეს მოთხოვნები არის დაკავშირებული აუცილებლობასთან, მოდით ასე ვთქვა, და არა ფუფუნებასთან. ანუ? Ну, ანუ უსაფრთხოების დაცვა, ნახლა ეგ ჩვენი მოთხოვნა იყო უსაფრთხოების დაცვა, იმიტომ რომ ბედუკაძე ჩვენ უნდა ჩაგვეყვანა ბრიუსელში და მან სასამართლოს წინაშე უნდა წამდგარი იყო როგორც მოწმე. ამიტომ მის უსაფრთხოებაზე თავიდან ბოლომდე რა თქმა უნდა ჩვენ ვზრუნობდით, ჩვენი ინტერესი იყო, მაგრამ რა საკურველი ახლა მისი ინტერესი იყო ოჯახის უსაფრთხოება, ოჯახის ანუ გაყვანა საქართველოსთან. მით უმეტეს როდესაც ჩვენ მას ვეუბნებოდით რომ ჩვენ ბრიუსელში ვერ ჩავიყვანთ ოჯახს, ჩვენ შეგვიძლია ოჯახი გავიყვანოთ თურქეთში, უკრაინაში, ვთქვათ, რომელიმე ქვეყანაში, რომელშიდაც ვიზა არ ჭირდება. ხო და აქედან გამომდინარე, რაც მოთხოვნა ჰქონდა ბედუკაძეს, ის მოთხოვნა იყო აუცილებლობა, ანუ წარმოადგენდა აუცილებლობას და არა, ესე ვთქვათ, მერკანტილურ ინტერესებს ემთხოვა. თქვენ საუბრობთ რომ სხვა ფიგურატები ამ საქმეში, აკობია, ფარულავა, ხო? თქვენ მათ წვლილზეც საუბრობთ, რომ კადრები, რომელიც каранტინის კადრები, ხო, დაშლის კადრები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი მასალა არის, თქვა, თელ ამ საქმეში. რატომ მოხდა მაგალითად ბედუკაძის გაყვანა საზღვარგარეთ და რატომ ვერ მოხდა მათი გაყვანა საზღვარგარეთ? აგიხსნით, ბედუკაძე ჩვენ გავიყვანეთ 23 ივნისს საქართველოსდან. კადრები მივიღეთ 24 აგვისტოს. ანუ მზადდება იყო ბედუკაძის პერიოდში ჩვენ კადრები ვერ მოვიპოვეთ. ვინაიდან ჩვენ ბედუკაძის მასალა უკვე ხელთ ქონდა და უკვე დაგეგმილი იყო თუ როგორ უნდა გვემოქმედა. აქედან გამომდინარე საჭიროებას წარმოადგენდა მისი გაყვანა საქართველოსდან, ვინაიდან ჩვენ გარანტი არ ქონდა, თქვათ, რომ ხვალზე მაგალითად უშიშროება არ დაინტერესდება ამ ყველაფრით, ან არ გაჟონავს ინფორმაცია. ამიტომ ჩვენ ბედუკაძე გავიყვანეთ 23 ივნისს. ამ დროს ჩვენ კადრები არ ქონდა каранტინეს. გასაჯაროვება ამ კადრების მოხდებოდა მანამდე, მაგრამ ჩვენ იმასაც ვასნობიერებდით, რომ каранტინის კადრების გარეშე ამ კადრებს მხოლოდ ერთ პიროვნული დანაშაული ბედუკაძეს რა მონაწილეობა, აი каранტინის კადრების საკითხში ბედუკაძეს რა მონაწილეობა ქონდა? იყო თუ არა ის საქმის კურსში? საქმის კურსში იყო. მონაწილეობას ვერ მიიღებდა ფიზიკურად, იმიტომ რომ იყო ბრიუსელში. რუსელიდან დაკავშირება საქართველოსთან აგზავლული ჰქონდათ, მაგრამ ნუ რამდენადაც ჩვენ ვიცით, ის ფარულავას მაინც უკავშირდებოდა. შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ცუდია, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ გადავრჩით, ესე ვთქვა. ეს არ უნდა გაეკეთებინა. მე რატომ დაგისვით ეს შეკითხვა, გეტყვით ახლავე. როდესაც ვლადიმერ ბედუკაძე დღეს გადაცემაში მოვიდა, მან ჩვენს პროდიუსერებს გადასცა საუბრის ჩანაწერი. ვიცი მე ამ ჩანაწერში. და ჩვენ გვაქვს ამის შესაძლებლობა 2 წუთია უდო მეტი, მე მგონი და შეგვიძლია გაუშვათ ეს მასალა. კი ბატონ. მე ვთხოვ პროდიუსერებს. სხვა მეტი რა ხდება იქით? აქ იწვის სიცხეა, საშინელება. დღეს იყავი სამსახურში? კი, კი, დღეს ვიყავ. კარგად იხარ ხო ჯერშებულებად? გადავდე იმის გამო და ახლა ხვალაც ხვალ მივარ. ხო. ხოლმე საკმაოდ ნახავდა მე ეს ეგდილი წავალ სოფელში, ცოტა ერთი კვირით უნდა წავედით, ან მეც არ მიშვებინ. ჰმ. მაგას მეტყვიდა, მედი. და ეს უშენოდ ვერ გააკეთებს, ხო? თუ გააკეთებს, თუ და თუ კი არა, გადაწყვეტილია, ხო? ეს ვერ შეიტანს მაგას. ჰა. ზოგი რამიშა არა, არა, აქ მაგას მიშველობაში რო ჩამოხვალ ერთ კვირაში, ხო, ჩამოხვალ. ხო, ერთი კვირაში მაინც. ავარია აგვისტოში უნდა გააკეთდეს. მაგრამ რა ხნა იცი ოლეგამ? ხო. ი корпуსზე წავიდესო, უთქვი აი. ეგო? ო, მაშინ ცუდია კაცო. მაგრამ რა არის? მაინც იქ დაველაპარაკე, მე თემოდენგას ველაპარაკე, ხალხი წარყავდეთ რაღაცა და ისე და ციცილა ქვევით. ეს ზევით ამხმარეთ გამოვაშვებინე იმ დღეს. ხო. წინასმენას. რატო? ფურას უნდა რომ თავისთან იყოს რა. ვის? ეგ არ ვიცი ოლეგის ნათქვამს რა სიზამენ, მაგრამ რადგან ისიეს რო თემურას გადმოიყვანა და მოხმარედ იმას ვერ დააბრუნებს, მე რე ლევანისთან რო ყავდე ზევითან სადმე საჭხლიქიან სად. ვინ ვინ ვერ შეძლებს თემური? ხო.
Როგორ ვერ შეძლება შენ თვითონ ვთხარ ვიქტორის კაცო, რატო გავუშვის კორპუსს? დილის რვის ნახევარი ყოფილა და მაშინ ჩათვლემია. აა ოღონდ ახლა იქ ფოქტები კარანტინში და იქ რო გამოიარა აბდეკიპერზე, მაგრამ რა მინდა იცი კიდე ეს სადმე აქვთ იმას რო აწერინებენ იმას რო ყრიან მე რე უთარი ღოცნებს ხელწერილებს კი არა იმებს ისე ვიდი ნახება საგანს არა სამურეგოში ნახებოდა უჯრაში ეგენდა არა ეგ არა ეგ სხვა ახლა ზევითა ხან ვიქტორისთან ხან სად ხან სა ეგენ მე მე მგონი პატარა ოთახი როა ბუგარტერის გვერდით იქ ნახება არა მე უთარი ღოზე გეუნების საერთოდ ხო ვიცი რა ზეს მეუნები რო აი ეს თუ შესაძლებელია როცა უნდათ მაშინ რო გადაასცემენ ხო ხო მაგაზე ხომ მეუნები ხო ხო რო აუცილებელი რო არ არის აი რა მისა დაცემა ხო მეტი არავი ვაფშე არავის არ უთხრა რა ეგ საერთო ეგ საქმე არავის არ განდო მეტი არავის ხო და რავი მოიფიქრა თუ მოფიქრებული აქვს უკვე და ხვალე მიდი და ხვდებით უკვე უნდა დაგეგმოთ უკვე როგორ და რანაირად გააკეთოთ ხო აბარა როგორ მე სანამ არ ვიქნები იმ ეთქვირაში თან უფრო რა ვიცი რა იქნება ეთქვირის გამო რა უჭერს ახლა და მე თან გაეცნობა იმასაც რომ ისწავლის რა რაღაც რა თუნდა გააკეთოს ეს გარეთ რო ისწავლის კარგად ჯერ მინდა მე რო ვიყავი და რო არ მიცოდი ისე არ რო არ მოხდეს კიდე ფინეს ეძაზე მეუნები კაც. აკულამ ხო რაღაცა უნდა ქნას მან და რო ისწავლოს მაგის გამოყენება. ხო, მაგრამ იქნება დატოვებენ მან. რაღაცას მოახერხე რა ვათხოვნიები მესან რაღაც. არის გასაგებია, ეს იყო ჩანაწერი, რომელიც მე შეგახსენებ, ვლადიმერ ბედუკაძემ მოგვაწოდა გადაცემაში მოსვლამდე. რა სიტყვით ამის შესახებ? არაფერს მე ვერაფერი ვერ გავიგე ამ ჩანაწერიდან, გარდა იმისა, რომ ვლადიმერ ბედუკაძე ესაუბრება ბორის ფარულავას და ეკითხება როგორ მიდის საქმეები თქო. ანუ პრაქტიკულად მონაწილეობს დაგეგმაში? არა, დაგეგმაში ვერ მონაწილეობს, სად ნახეთ რომ მონაწილეობს დაგეგმაში? საუბრობს ის საქმის კურსში ამის შესახებ. არა, ანუ ალბათ დაგეგმავთ და ალბათ, ანუ აქ საუბარი მიდის დაგეგმავთ. ის ვერ იმოქმედებს, ანუ ვერ იმონაწილეებს დაგეგმაში, იმიტომ რომ აგიხსნით ახლა ჩვენ როდესაც შევხვდით ერთმანეთს ბორის პარულავას უნდა გადაეღო каранტინის კადრები, მაგრამ ბორის პარულავამ სამ დღეში მითხრა, რომ მეო გადამიყვანეს ადმინისტრაციის კორპუსში და მე ვერ გადავიღებდე, ვერ გადავიღებ ამ კადრებს. მაშინ მე უკვე ნუბა ბანკი წავედი ფაქტიურად, ვთხოვე მაშინ გამასანი ვინმე, ვისაც შეიძლება ვენდოთ. იმიტომ რომ ჩვენ ახლა უკან დასახევი გზა აღარა გვაქვს, უნდა რიგზე წავიდეთ. უბრალოდ ისეთი ადამიანი მაინც გამაცანე, რომლის ნდობაც შეიძლება თუ ვერ გადაიღებს, არ ჩაგუშვებს მაინც. ანუ ამაზე მიდიოდა საუბარი. მანმე გამაცნო ორი ადამიანი, ანუ დავით აკობია და დავით დუმბაძე, თუ არ ვცდები, თუ ნუცუბიძე, კი ბატონო. დავით ნუცუბიძე. ჩვენ შევხვდით, ვისაუბრეთ, ნუ ამ საქმისთვის უფრო, ესე ვთქვათ, აკობიას ფუნქცია უფრო დავინახე ამ საქმეში. დაველაპარაკეთ, მე ვთხოვე ფარულოვას კიდე შემახვედრი რამოდენიმე ჯერ, იმიტომ ერთი შეხვედრა არ კმარა. ჩვენ კიდე რამოდენიმე ჯერ შევხვდით და მე ღია ტექსტით ვუთხარი მე ფარულ ეს აკობიას, რომ ასე და ასე საჭიროა каранტინის კადრების მოპოვება და შეძლებ გადაღებას. მან მითხრა, რომ მე ანუ შინაგანად მეც თქვენ მხარეზე ვარ და იდეოლოგიურად მე არ ვეთანხმები ყველაფერს იმას, რაც ხდება ციხეში. ამიტომ ამისთვის მზად ვარ. ტექნიკურად რამდენად გამომივა? ამისთვის ჩვენ გავაკეთეთ შემდეგი რამ. უყიდეთ აკობიას შარვალი და გადაუკეთეთ სპეციალურად ამ ღილისთვის. მივეცი ეს ღილი, ეს აპარატურა. დამყავდა რუსთაველზე და ვასწავლიდი, ვავარჯიშებდი ღამღამობით, სხვათაშორის ფარულავაც ესწრებოდა ამ ტრენინგებს, ასე ვთქვათ. როდესაც უკვე აკობიამ გადაიღო და შეისწავლა ამ ღილის გამოყენება, აი მე დაიწყო პროცესი каранტინის კადრების მოპოვების. ამისთვის საჭირო იყო რამ? აკობი ვერ შეიტანდა კამერას каранტინში. იმიტომ რომ აკობიას ჩხრეკნენ. ფარულავა ადმინისტრაციაში მუშაობდა, ფარულავას შეეძლო რომ შეიტანა ეს კამერა. ამიტომ ჩვენ დაუგეგმეთ რომ ფარულავა შეიტანს, აკობიას გადასცემს, როცა საჭირო იქნება და აკობია გადაიღებს. ანალოგიურ გზით გამოიტანენ უკან. მაგრამ ამ შემთხვევაში ხთქვა რასაც აღწერ, ძალიან დიდი იყო შესაძლებლობა რომ მას უბრალოდ ვერ ჩაეწერა, ხო ეს კადრი? კი, რასაკვირველია. ასეთ შემთხვევაში თქვენ აპირებდით თუ არა გასაჯაროებას იმ კადრების, რაც უკვე გქონდათ ბედუკაძისგან? ამ შემთხვევაში იყო გათვალისწინებული, ანუ ჩვენ გქონდა გეგმა B, ამისთვის საჭირო იყო სამი მოწმე ევროპის სასამართლოში და ამისთვის აკობიას და ფარულავას უნდა გადაგვეყვანა უცხოეთში და უკვე როგორც მოწმის სტატუსით, ნუ ჩვენ იმედი გქონდა რომ სამი მოწმის ესე ვთქვათ ჩვენებას სასამართლო მიიღებს როგორც მტკიცებულებას.
მაგრამ არ იქნებოდა კადრები. არ იქნებოდა каранტინის კადრები, იქნებოდა მარტო ბედუკაძის კადრები. კი ბატონო, ეს იყო გეგმა B. მაგრამ მე თქვენ შემიძლია მოგიყვეთ თუ ასე ვთქვათ როგორი ღვთიური ხელი ურევია ამ საქმეში, იმიტომ რომ როდესაც 24 აგვისტოს აკობია მივიდა სამსახურში, მას აგზავნიდნენ კორპუსზე და მან თქვა რომ თუ კორპუსზე მივდივარ, მაშინ მე საერთოდ წავალ, ანუ საერთოდ მივდივარ სამსახურიდან, მე აღარ შემიძლია ვერ მუშაობ. მას უთხრეს, მაშინ დაწერე განცხადება და კორპუსზე აღარ წახვალ, დარჩები каранტინში. ჩამოვა უფროსი, მოაწერს ხელს და უკვე დილით თავისუფალი იქნები. ამ გზით დარჩა აკობია каранტინში, როდესაც ნახა რომ შემოვიდა მკურნალიძე დეპარტამენტის უფროსი, აკობია დაუკავშირდა შიდა ტელეფონით ფარულავას, გამოართვა ეს კამერა ნეიტრალურ ტერიტორიაზე, გააფუჭა თავისი შარვალი, იმ დრო ის სპეციალური შარვალი არც მე მას. გააფუჭა თავისი შარვალი, დაიმაგრა კამერა და გადაიღო ის каранტინის კადრები, რომელიც მე ყველამ ვიხილეთ. თქვენ მეგაჩნიათ, რომ ეს каранტინის კადრები გაცილებით მნიშვნელოვნად ჩათვალეთ ერთ სიტყვით? კი, რასაკვირველია. მე მაინტერესებს კიდევ ერთი საკითხი. გაიჟღერა წინა ბლოკშიც და მანამდეც მუსირებდა ეს აზრი, რომ ბედუკაძის საზღვარგარეთ გაყვანაში თითქოს ჩართული იყო ვანო მერაბიშვილის ერთ-ერთი მოადგილე, თუმცა სახელი და გვარი არასდროს არავის არ დაუსახელებია. რა შეგიძლიათ ამის შესახებ გითხრათ? რა შემიძლია ამის შესახებ გითხრათ? როდესაც ჩვენ გავავრცელეთ ინფორმაცია, რომ ვანო მერაბიშვილის ერთ-ერთი მოადგილე არის ჩართული ამ საქმეში, თქვენ ვერ წარმოედგენთ, როგორი პანიკა ატყდა თავად იმ უწყებაში, სადაც რომელსაც ევალებოდა კონტროლი ამ უსაფრთხოებაზე საერთოდ. ანუ ჩვენ მოვიგეთ ფაქტურად დრო. ანუ ეს იყო ტყუილი? ეს იყო ტაქტიკა, მოდით ასე ვთქვათ. ეს იყო ტაქტიკური სვლა. და ამან გაამართლა. კიდევ ერთი შეკითხვა, რომელიც ისმის მთელი ეს პერიოდია, რატომ ინახებოდა კადრები ამდენი ხანი და რატომ მაინც და მაინც არჩევნების წინ? კადრები არ ინახებოდა, მოდით ასე ვთქვათ. როდესაც მე მივიღე კადრები, ну თქვენ კარგად უნდა გესმოდეთ, რომ ასეთ კადრებს რომ მიიღებ, პირველი რაც მოგდის, ხომ არ არის თქვა რაღაც პროვოკაციული ქმედება ამ ადამიანის მხრიდან. მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ, როდესაც მე მივხვდი, რომ პროვოკაცია არ არის და ჩვენ დავიწყეთ ამ კადრებს პარალელურად ბუნებრივია ჩვენ მუშაობდით, თუ როგორ შეიძლება ამ კადრების გამოყენება. ასევე ვაცნობიერებთ, რომ ამ კადრებზე არის ლადო ბედუკაძის ხმა, მონაწილეობს ეს ვთქვა ის ხალხი, ვინც მუშაობდა ლადო ბედუკაძესთან. აქედან გამომდინარე, ჩვენ მივიღებდით, ჩვენ რო გამოგვეყვეყნებინა ეს კადრები მანამდე, თქვა 2011 წელს, ხო, აი ხალხს აინტერესებს, რატომ არა? ჯერ როგორ, მოდით აქედან დავიწყოთ, რომელ ტელევიზიაში უნდა მიმეტანა მე ეს კადრები? მე ხლა არ ვაყენებ შევრაცხოთოს არც თქვენ ტელევიზიას და არც სხვას, მაგრამ იმ პერიოდში ეს ტელევიზია, თუნდაც ეს ტელევიზია, მე რო აქ მომეტანა ეს კადრები, ამ კადრებს ვერავინ ვერ ნახავდა და ჩვენი ლიკვიდირება ისე მოხდებოდა, რომ კაციშვილი ვერ გაიგებდა ჩვენ შესახებ საერთოდ. ხო და მე რომ მიმეტანა სხვა ტელევიზიაში, მაგალითად, რომელიც იყო, ну ესე ვთქვათ, პროოპოზიციური ტელევიზია, დამერწმუნებით, რომ მაქსიმუმ 3 წუთიან ეფირს ვიხილავდით ჩვენ, თქვათ, კადრების გაშვების შემდეგ, მე უცბად ჩაქრებოდა შუქი, უცბად შევარდებოდა სპეცნაზი და მე საბოლოო ჯამში იქნებოდა ნათქვამი, რომ ეს იყო ფალსიფიცირებული კადრები, რომელიც დაუკვეთა, თქვათ, ბიძინა ივანიშვილმა, ჩვენ ასევე რასაკვირველია ვიქნებოდით ლიკვიდირებულები და ამით დამთავრდებოდა ყველაფერი. გამკაცრდებოდა რეჟიმი ასევე ციხეში, უფრო გაძლიერდებოდა მიშა სააკაშვილის რეჟიმი და ჩვენ მივიღებდით სრულ კრახს. ანუ ბიძინა ივანიშვილი რომ პოლიტიკაში არ შემოსულიყო, თქვენ ამ კადრების გავრცელების გზას ვერ ხედავდით პრაქტიკულად, ესე გამოდის? არა, საუბარი იმაზეა, რომ კონკრეტულად ლადო ბედუკაძის კადრებზეა საუბარი და 2011 წელზე. როდესაც ჩვენ მოვიპოვეთ 24 აგვისტოს 2012 წელს უკვე каранტინის კადრები, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იყო ის, ესე ვთქვათ, ტანდემური სიტუაცია, როდესაც ერთ მხარეს დგას ბიძინა ივანიშვილი თავისი მხარდამჭერი ძალით, რომელსაც უდაოდ, ვთქვათ, 80% უჭერდა მხარს, მაგრამ გაყალბებით ითვალისწინებდა სააკაშვილი, რომ სააკაშვილი ცდილობდა, რომ, ვთქვათ, გაეყალბებინა და 30% აიღო ბიძინა ივანიშვილს და დანარჩენი მას წაიღო, მაგრამ ამ კადრების გაშვების შემდეგ დასავლეთიდან, კერძოდ ვაშინგტონიდან იყო ზარი და უთხეს, რომ უკვე ვეღარ გააყალბებ, ეს ზუსტი ინფორმაცია. აქედან გამომდინარე, მე შემიძლია გითხრათ ეს რაღაცა, კონკრეტულად არჩევნები არაფრის შუაში არისო. ყველანი ველოდებოდით იმ მტკიცებულებას, რომლის წინააღმდეგაც, თქვათ, სააკაშვილს არ ექნებოდა, რომელიც ჰქონდათ თქვენ უკვე აგვისტოში. 24 აგვისტოს. 24 აგვისტოს. რომელიც ჩვენ მე საიდან გაჩნდა რიცხვი 19 სექტემბერი, როდესაც გავრცელდა ეს კადრები, ხო? ეს 19 სექტემბერი არა, 20 სექტემბერს ჩვენი
ჩვენი ვადებით 20 სექტემბერს იმართებოდა პრესკონფერენცია ბრიუსელში. ანუ ეს უნდა ყოფილიყო 20 სექტემბერს, მაგრამ 15 სექტემბერს სამწუხაროდ ვაშინგტონიდან იყო ზარი, სადაც იყო ნათქვამი მთავრობას დაურეკეს, ასე ვთქვათ, ეხლა გვარებს არ დავასახელებ, სადაც უთხრეს, რომ არსებობს კადრები და არსებობს ვიღაც პიროვნება ბედუკაძე. და კადრებში რაც იყო, თქვათ, ეგ უთხრეს, მაგრამ არავინ არ იცოდა каранტინის კადრების შესახებ, იმიტომ რომ каранტინის კადრები ჩვენ მოვიპოვეთ მოგვიანებით, ამიტომ ამ каранტინის კადრების გავრცელება ვერ მოვასწარით, ვერ მოახერხეთ ფაქტიურად უცხოთ. ანუ უთხრეს იმ ადამიანებმა, რომლებსაც უცხოეთში, რომლებსაც თქვენ აჩვენეთ ეს კადრები. კი, რა თქმა უნდა. შესაძლებელია, ფიქრობდით, რომ ეს ინფორმაცია აუცილებლად გაჟონავდა. არა, შესაძლებელია სხვა რამე მხდებოდა იქ, უბრალოდ მე სხვა რამეს ვამბობ. ჩვენ ვისაც ვაჩვენეთ, ისინი იყვნენ ადამიანთა უფლებათა დამცველები, ესენი იყვნენ კონგრესმენები, სენატორები და ასე შემდეგ. საიდან გაჟონა კონკრეტულად ინფორმაცია, მე გეუბნებით ვაშინგტონიდან, მაგრამ შეიძლება თქვათ, კონგრესმენმა უთხრეს სხვა კონგრესმენს და ის იყო პრონაციონალური, ასე ვთქვათ, და დარეკა და თქმას მნიშვნელობა ეხლა არ აქვს, მაგრამ გაჟონა ინფორმაციამ, ვაღიარებ, რომ გაჟონა ინფორმაციამ, ჩვენ რო არ გვეჩვენებინა და ეს ზღვა სამუშაო რო არ ჩაგვეტარებინა დასავლეთში, მაგალითად, რომელსაც ატარებდა იქ ბატონი დავით არხან მოურავე, დამიჯერეთ, რა სამუშაო იყო ეს კონკრეტული? კადრების ჩვენება კონკრეტული ადამიანებისთვის თუ მოყოლა? არა, ხალხთან შეხვედრა უშუალოდ ამ ყველაფრის ჩვენება, გარდა ამ კადრებისა, უამრავი მასალა იყო დაგროვილი ობიექტივში, რომელიც მათ წაიღეს ასევე დასავლეთში და აჩვენეს ხალხს. მოგაცოთ, აი რო დავაზუსტოთ. ანუ ეს კადრები, რაც ბედუკაძემ გადაიღო. კი. დიპლომატებს, ადამიანის უფლებათა დამცველებს თქვენ აჩვენებდით ამ კადრებს? კი, აჩვენებდით. მაშინ რატომ გიკვირთ, რომ ეს ინფორმაცია გავრცელდა? არა, ჩვენ არ გვიკვირს, მე ვამბობ, რომ სამწუხაროდ თქვა 15 სექტემბერს გაჟონა ამ ინფორმაციამ, თორე 20-ში ჩვენ ვაპირებდით ამის გახმაურებას. ანუ 5 დღით ადრე გაჟონა უბრალოდ ინფორმაციამ, თორე ჩვენ 5 დღის შემდეგ ისაც ვაპირებდით ამის გახმაურებას. კარგი, გასაგებია. რა სიტყვით პრეზიდენტის განცხადებაზე მან დაასახელა 2 მილიონი დოლარი, რომელიც გადაუხადეს ამ ფირებში. ის მაინც გვითხრას, ვინ გადაიხადა და ვინ აიღო ეს ფული, იმიტომ რომ ჩვენ არ აგვიღიათ, გვეკუთნის, თქვათ რა, მაგრამ არ აგვიღიათ. თუ ვინმე მაიღო, დაგვიბრუნოს. კარგით, რა მაინტერესებს? თქვენი გუნდის გარდა, ვინც ამაში მონაწილეობდა, იყო თუ არა რომელიმე პოლიტიკური ძალა ან წარმომადგენელი საქმის კურსში ამ ყველა? არა, არა, არავინ. არა, ეს იყო ძალიან, ესე ვთქვათ, კონსპირირებულად გაკეთებული ყველაფერი, ის კი არა გუნდის შიგნით. აი კონკრეტულად каранტინის კადრების გადაღება, როდესაც каранტინის კადრების გადაღების ტექნიკური საკითხები წყდებოდა, მხოლოდ ორი კაცი ვსაუბრობდით ამ თემაზე, ეს იყო ბატონი დავით არხან მოურავი და მე. სხვა გუნდის წევრებმა არ იცოდნენ თქვათ, რომ каранტინის კადრების გადაღებას ვაპირებთ. ეს იმდენად უნდობლობასთან კი არ იყო დაკავშირებული, უბრალოდ კონსპირაცია ამას მოითხოვდა. კარგი, გასაგებია, ჩვენი საუბრისთვის განკუთვნილი დრო იწურება და მე მინდა ბოლოს კითხოთ. კი ბატონო. ინტერაქტივიც უნდა შევაჯამო და ეს შეკითხვა მაქვს თქვენთან. უნდა გათავისუფლებული ყო თუ არა ვლადიმერ ბედუკაძე სრულად სისხლის სამართლის პასუხისგებლობისგან? ჩემი სუბიექტური აზრი? კი, ახ როგორც ჩემი სუბიექტური აზრით, რა საკურველია, ვლადიმერ ბედუკაძე არ უნდა ყოფილიყო დაშჯილი და აგეხსნით რატომ. საქართველოში 9 წლის განმავლობაში ხდებოდა ისეთი რამ, რასაც პრინციპში ვერ წარმოიდგენდა ადამიანი და ჩვენი გუნდის მეშვეობით, რომელშიც ასევე ვლადიმერ ბედუკაძე შედიოდა, ჩვენი გუნდის მეშვეობით ხალხმა ეს გაიგო და დღეს უკვე იმ რეჟიმისგან ჩვენ გამთავისუფლდით. ხვალ რომ მოხდეს ანალოგიური რამ, ხალხს უბრალოდ შეეშინდება ამ კადრების გამოტანა, იმიტომ რომ ის შემდგომში დაიჯდება. ამიტომ მსგავსი რა სტიმული უნდა მისცეთ ხალხს, რომ თუ სადმე ხდება მსგავსი რაღაც უმსგავსოება, ხალხს უნდა კონდეს იმის სტიმული, რომ გამოიტანს და ამის გამო არ დაიჯდება. აა ბატონო, გიორგი, და ბოლოს მინდა გითხოთ, თქვენი და ბედუკაძის ურთიერთობაზე არ არის ეს იდეალური ურთიერთობა, შეგვიძლია თქვა, რაშია პრობლემა, შეგიძლიათ აგვიხსნათ? აა მოდით, ჩემი და ლადოს შორის ურთიერთობას რაც შეეხება, ჩვენ თვითონ გავარკვევთ ამას და საჯაროზე მე ამას არ გავიტან. თუ მე რამე შეიძლება თუ არა ამ ციხის კადრების ამბავს ეს ყველაფერი? არა, ციხის კადრების ამბავს, ნუ საერთო ამბავია, ასე ვთქვათ, მაგრამ
კიდევ ხოლმე მეორეთ რა, თუ მე რამე პრეტენზია მაქვს თქვა ლადო ბედუკაძესთან, მე ამ პრეტენზიას მას პირადად ვეტყვით და პასუხსაც მივიღებ, დარწმუნებული ვარ, თუ მას რამე გააჩნია ჩემს მიმართ თქვა, ისეს მე შემეკითხება, ამიტომ საჯაროზე ამაზე მე გასაგები. დიდი მადლობა მინდა გითხრათ გააცემა შემრობისთვის. საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი ლომია პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ახლა ინტერაქტივი უნდა შევაჯამოთ, შეკითხვა შეგახსენებთ, უნდა გათავისუფლებულიყო თუ არა ვლადიმერ ბედუკაძე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობისგან. სრულად 21000-ზე მეტი ზარი შემოვიდა, 16000-ზე მეტი ვინც დარეკა მიიჩნევს რომ დიახ, უნდა გათავისუფლებულიყო, 4900 მიიჩნევს რომ არა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მე გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე. მადლობა.